რეალ მადრიდში მუშაობდი. ამ სტრუქტურაში მუშაობა მართლა საოცარი გამოცდილება. რა ხარვეზებს ხედავ საქართველოს ჩემპიონატში? საქართველოში ძალიან ბევრი სირთულე არის. ბათუმის დინამოს შემთხვევა უშუალოდ მეხებოდა მეც იქ რო ჩახედოთ თქვენ რა წერია იმ გადაწყვეტილებაში, მიხვდებით თუ რაოდენ ცუდ მდგომარეობაში არიან ქართული ფეხბურთელები. რას ურჩევდი საქართველოს ჩემპიონატის ფეხბურთელებს? ამ ადამიანებს გონია რომ ძალიან ცუდად ექცევიან რა და მე უკვირთ რატომ მიდიან. ამდენად ხშირია საქართველოში ფეხბურთელსა და კლუბ შორის დავა. არაფორმალურ ჭრილში ძალიან ბევრია. თუ ყოფილა რამე ისეთი ძალიან აბსურდული ხეშეკლებას რო ჩავხედე, პირდაპირ ვუთხარი რომ ეს ხეშეკლება არ არის. თვითონ კლუბის მხრიდან კონტრაქტში ფეხბურთელს აი რამე ძალიან ისეთი გრძელებოდათ კონკრეტული სიტყვების გამოყენება ვარჯიშის დროს. ყველა მიცის რომ ეს პრეზიდენტი იმას იცნობს, ის ამას იცნობს და მე იმის ეშინია. ჩვენ ეხა ყველაზე მეტად გამჭვირვალობა გვაკლია. ვერც ერთ კლუბში, ვერც თქვენ და ვერც მე ვერ ვნახავთ რა რეალურად ფინანსურად იქ რა ხდება. ეჭვი მაქვს ამ პოდკასტის შემდეგ კიდევ ძალიან ბევრი დაგიკავშირდება. გამარჯობა, მე ნიკა თევდორაძე ვარ და თქვენ უყურებთ ყვითელ ბარათს. შეგახსენებთ რომ აქ ვსაუბრობთ მხოლოდ საქართველოს ჩემპიონატზე და დღეს ჩემი სტუმარია სპორტის სამართლის იურისტი ედო ცერცვაძე. მადლობა სტუმრობისთვის. პირიქით მადლობა შენ რომ დაინტერესდი და აი მომეც საშუალება რომ ასე რა ვთქვათ მაინც ფართო აუდიტორიას და უფრო მეტად სპორტსმენებს გავაცნოთ რეალურად ის უფლებები, რაც მათ გააჩნიათ, რაც ქართულ რეალობაში მეტნაკლებად ასე რა ვთქვათ არ არის რეალიზებული. და შედარებით სამართლებრივ ჭრილში კიდე ევროპის გამოცდილებას სამემართებითაც რაღაც პარალელებს გავავლებთ და ძალიან საინტერესო საუბარი გამოგვივა ვთვლი. ნამდვილად და პირველ რიგში დავიწყოთ აი მაყურებელს მოკლედ რომ მოუყვე შენ შესახებ რა საქმიანობ, რა გამოცდილება გაქვს. რეალ მადრიდში მუშაობდი. ძალიან საინტერესო იქნება დარწმუნებული ვარ მაყურებლისთვის ეს გამოცდილება და ასე ვთქვათ გაგიკვირდება და პირველი სტუმარი ხარ რეალ მადრიდიდან, რეალ მადრიდის გამოცდილების. ამ სტრუქტურაში მუშაობა მართლა საოცარი გამოცდილება, მაგრამ გამოცდილებასთან ერთადაც ძალიან დიდი პასუხისმგებლობა და სტრესიცაა რა. მაგრამ ამაზე სანამ დავიწყებთ საუბარს, აუცილებლად დაღენიშნოს ის, რომ ესე შემთხვევით მან რა თქმა უნდა ვერ მოხვდები. რეალ მადრიდს ისევე როგორც ბევრ ევროპულ განვითარებულ კლუბს აქვს ძალიან მკაფიოდ გაწერილი ხედვა, რომ ამ სტრუქტურაში შეიძლება აღმოჩნდეს მხოლოდ ისეთი ადამიანი, ვისაც აქვს შესაბამისი ცოდნა და კვალიფიკაცია. ამ ცოდნას და კვალიფიკაციას რა თქმა უნდა შეიძლება როგორც ჩვეულებრივი უნივერსიტეტი ან რაღაცა ასე რომ ვთქვათ უხეშად სასერტიფიკატო პროგრამა გაძლევდეს, მაგრამ რა თქმა უნდა ეხა იმისთვის მისაღები მაინც საბოლოო ჯამში არ იყოს. მაგიტო ამ ადამიანებს აქვს შექმნილი თავისი უნივერსიტეტი, ევროპის უნივერსიტეტი, სადაც არის შექმნილი ესეთ სპეციალიზირებული სამაგისტრო პროგრამები, არა მარტო სპორტის სამართლის მიმართულებით, არამედ მენეჯმენტის, მარკეტინგის და მთელი სპორტული ეკოსისტემა მოკლედ მოქცეული არის ამ უნივერსიტეტის შიგნით. და ადიხარ ძალიან მკაცრ შერჩევის ასე რომ ვთქვათ კრიტერიუმებს. რა ჯერ პირველ რიგში რაღაც კავშირი უნდა გაგაჩნდეს ამ დარგთან, ჩემი კავშირი ერთი ეგ იყო, რომ მაგისტრატურაზე მქონდა ნამუშევარი ამ მიმართულებით და სამაგისტრო ნაშრომი მქონდა დაცული სპორტსმენების ხელშეკრულებებთან მიმართებით და შემდგომ აი ყველაფრიდან გამომდინარე მომთხოვეს ამ ნაშრომისთან უნდა გაუგზავნეს და ისინიც დაინტერესდნენ რომ მეტნაკლებად მაინც იმათთვის საკადრი აღმოჩნდა იქიდან გამომდინარე რომ რთულია მაინც ამ სპეციფიკური მიმართულებით იპოვოს ისეთი ადამიანი ვისაც ინტერესი შეიძლება გააჩნდეს იმ დოკუმენტების საკითხვის რაც რავი უმრავლესობას საერთოდ არც აინტერესებს. და მაგიტო როცა უკვე მოხდა ეს შერჩევა და ამირჩიეს ამ უნივერსიტეტს, წინასწარ იყო უკვე შეთანხმებული ის, რომ სტაჟირება უნდა გამეხორციელებინა, ასე ვთქვათ, მადრიდის რეალში, იქიდან გამომდინარე, რომ ჩემი სწავლის რაღაც გარკვეული ნახევარი უნივერსიტეტმა დაფარა, ეს პირდაპირ ვალდებულება მქონდა გაწერილი, რომ ამ ადამიანებთან უნდა მემუშავა რა. უბრალოდ იყო ეს მომენტი, რომ სწავლის დასრულების შემდგომ უნდა მოხდარიყო ეს, თუმცა ამასაც რაღაცნაირად მაინც გვერდი აუარეს, ასე რომ ვთქვათ და იქიდან გამომდინარე რაღაც მზაკადრე ვიყავი მეტნაკლებად, სპეციფიკური გამოცდების შევარების მერე უკვე თავიდანვე მომიწია, თავიდან რა თქმა უნდა ნაკლებად, მაგრამ ნელ-ნელა უკვე ასოცირება და ამ სისტემაში შესვლა. უფრო მეტად მე ხა კასტილიასთან მიმართებით მქონდა შეხება, იმიტომ რომ დიდ გუნდს არავინ არ ჩაგაბარებს და აკადემიაში საქმიანობდი ამ ხელშეკრულების დადრაფტებთან მიმართებით, სპონსორშიპ ეგრიმენტები ძალიან დიდი ნაწილი იყო ჩემი საქმიანობის იქიდან გამომდინარე, კომერციალიზებულია იქ ყველაფერი და შემოსავლის დაახლოებით 70% ამ კომერციიდან შემოდის. მოკლედ ეს ბოლო 1 წელიწადია მოკლედ ამ სისტემაში ვიყავი და ეხა უკვე რაც სწავლა დავამთავრე სტაჟირებას დაახლოებით 3 თვიანი იყო, მაგრამ ეს 3 თვე მე კიდე გაგრძელდა მაინც დაახლოებით 2-3 თვე, იმიტომ რომ ხელშეკრულებაზე პირდაპირ ინდივიდუალურად ხარ მიმული და პასუხისმგებელი ფეხბურთელებზე, იმიტომ რომ რეგისტრაცია შენი გაკეთებულია TMC-ში, ეს FIFA სპეციფიკური სისტემა რაც არის, იქ შენ ტვირთავ დოკუმენტებს და პასუხისმგებლობა შენი იყო. ეხა უკვე FIFA-ს ერთ-ერთ მოსამართლესთან და ევროკავშირში გადავიდა უკვე ეს მოსამართლე იმასთან თანამშრომლობ, უკეთებს სხვადასხვა საქმეები
საკითხების ანალიზს და ვიხმარები ასე რომ ვთქვათ ამ პროცედურული საკითხების გამზადებაში, რომ ნებისმიერი სპორტული სამართლებრივი ასე რომ ვთქვათ кейსი რაც იქნება, იმაზე სრულყოფილი დოკუმენტაცია გქონდეს და გადაწყვეტილება შესაბამისად მიიღოს. საქართველოში ხა დაახლოებით რავი 9 წელია რაც ვარ და უფრო მიმართულებით აკადემიურ საქმიანობაში ვარ ჩართული, ვკითხულობ ლექციებს სხვადასხვა უნივერსიტეტებში და ცალკეულ ფედერაციებს უფრო მცირეს ფეხბურთთან ნაკლებად მაქვს შეხება. სხვა ფედერაციებს ვეხმარები რომ გამართონ ასე რომ ვთქვათ სტრუქტურა ისე როგორც საჭირო არის ევროკავშირის გამომდებობიდან გამომდინარე მოთხოვნები რაც არის რა. ძალიან კარგი. მე როგორც ვიცი თუ არ ვწდები, ან თავად იწყვი რაღაც გარკვეული შეხება მაინც გაქვს ხო საქართველოში ფეხბურთელებთან და შესაბამისად საქართველოს ჩემპიონატზეც გსმენი. ამ ბოლო პერიოდში განსაკუთრებით ძალიან დიდი შეხება მაქვს. ხა რავი სიმართლე რო გითხრა ბოლო ორ კვირაში იმდენ ფეხბურთელთან მქონდა შეხება და ამ სპორტულ დარგში მოღვაწე ადამიანებთან რომ ეჭვი მაქვს ამ პოდკასტის შემდეგ კიდევ ძალიან ბევრი დაგიკავშირდება. ნახოთ აი შენი ამ გამოცდილებით დაკვირვებით, აი ძალიან მარტივი კითხვით რომ დავიწყოთ, რა ასე ვთქვათ ხარვეზებს ხედავ საქართველოს ჩემპიონატში, აი შენი გამოცდილებიდან გამომდინარე. კი, ამაზე ამ ადამიანებთანაც ამ სპორტის დარგში მოღვაწე ადამიანებთანაც მქონდა საუბარი, უფრო მეტად სპორტსმენებთან, იქიდან გამომდინარე რომ მგონია რომ ყველაზე დაუცველი ადამიანები არიან დღევანდელ ქართულ რეალობაში ეგეთი. იმიტომ რომ ამ მიმართულებით არც განათლებას აძლევს, ვინმე რა განსაკუთრებული უფლებები გააჩნიათ და არც შესაბამისი სამართლებრივი დაცვის ბერკეტები გააჩნიათ განსხვავებით იმ არაევროპელი ფეხბურთელებისგან, ვინც საქართველოში ჩამოდის. ამაში რას გულისხმობ ახლა სწორად რომ გამარტო. თქვენს წინა გადაცემაშიც გიორგი მაც ილაპარაკა ამაზე, როცა საერთაშორისო ასე რომ ვთქვათ სცენიდან ჩამოდიხარ განსხვავებული ქვეყნის წარმომადგენელი, შენ გიცავს FIFA-ს და UEFA-ს რეგულაციები. რაც რა თქმა უნდა თავის მხრივ სავალდებულოა ქართულ რეალობაში, რომელიმე კლუბისთვის და ფედერაციისთვის, რომ გაატაროს უბრალოდ ასე რომ ვთქვათ, თუ კი რაიმე პრობლემა გექნება, შემდგომ ეს შენი საქმე და პრობლემა მიგაქვს FIFA-ს დავების გადაწყვეტ კომისიაში. და საერთაშორისო დონეზე წყდება ესა თუ ის გადაწყვეტილება. და შესაბამისად ჩარევა ადგილობრივი ასე რომ ვთქვათ სპორტული ეკოსისტემის მხრიდან ვინც მუშაობს, ნაკლები არის, შენ ამათთან საერთოდ შეხება არ გაქვს. განსხვავებით ქართულისგან, ქართულ რეალობაში პირდაპირ FIFA-საც განცხადებულად უწერია, რომ ნებისმიერი ესა თუ ის სამართლებრივი საკითხი თუ რეგულაცია შენი შიდა კომპეტენცია და შენ როგორც გადაწყვიტავ, მე მოყვები იმაში, უბრალოდ ეს რა თქმა უნდა არ უნდა იყოს ახლა ასიმეტრიული და რაღაც სასწაული უსამართლობა რა. ქართულ რეალობაში ყველაზე დიდი პრობლემა არის ის, რომ თუნდაც ახლა მე ბოლოს რა საქმეების ანალიზის გავაკეთე. ეხა ბათუმის დინამოს შემთხვევა ყველაზე ახალი და ცნობილი არის ჩვენთან რომ სატრანსფერო ბანი იყო. და ეს საქმე უშუალოდ მეხებოდა მეც იქიდან გამომდინარე რომ გადაწყვეტილების მიმღებ მოსამართლეს თანამშრომლობ მე და იქ რო ჩახედოთ თქვენ რა წერია იმ გადაწყვეტილებაში მიხვდებით თუ რაოდენ ცუდ მდგომარეობაში არიან ქართული ფეხბურთელები. იქ პირდაპირ წერია ხაზგასმით რომ ნებისმიერი სამართლებრივი დავა ბათუმის დინამოსა და ამ კონკრეტულ ფეხბურთელს შორის უნდა გადაწყვეტილიყო საქართველოს ფეხბურთის ფედერაციაში არსებული დავების გამხდელი კომიტეტის ფარგლებში. სასამართლომ ძალიან მარტივად იმსჯელა და იმ FIFA-ს შიდა სამართლებრივი რეგულაციებიდან გამომდინარე ცალსახად განაცხადა რომ ეს სტრუქტურა როგორც ასეთი სტრუქტურა არანაირ ფორმალურ მოთხოვნებსაც კი არ აკმაყოფილებს. იმის რომ შენ სამართლიანი მართლმსაჯულება მიცე სპორტსმენს. შესაბამისად თუ არ გაქვს შენ შესაბამისი მართლმსაჯულების ორგანო, ვერ მიიღებ იმას, რაც შენ გჭირდება და ის, რაც შენ ხელშეკრულებაში გიწერია. მაგიტო ასე რომ ვთქვათ, ქართულ რეალობაში ეს სპორტსმენები და რა ვიცი, უმრავლესობა ალბათ იტყვიან და დაადასტურებენ მაგასაც კი, უჭირთ ხშირად იმის მიღება, რაც რეალურად ეკუთვნის და მაგ მიმართულებით კლუბებს ძალიან დიდი თავისუფლება აქვთ, როგორც საკუთარ ინტერესს მოარგონ ხელშეკრულება, ისევე შემდგომი სამართლებრივი პროცესები თვითონ როგორც გაუხარდებათ, ისე წარმართონ. მაგრამ თუ ჩახედავთ მე ამ საერთაშორისო სამართლებრივ გამოცდილებას, რაც ეხა მეც მაქვს, ჩემს ვებგვერდზედაც მიდევს, დაახლოებით 10 საქმეა 2020-დან 2025-მდე. ყველა საქმეში უნდა ნახავთ ძალიან მარტივად, რომ ელემენტარული სამართლებრივი მტკიცებულების წარდგენის კრიტერიუმებსაც კი ვერ აკმაყოფილებს რომელიმე ფეხბურთის თუ კლუბის ფეხბურთელის უფრო ნაკლებად კლუბის წარმომადგენლის კომპეტენციაც კი, ანუ სამართლებრივი მტკიცებულების წარმოადგენაც კი უჭირთ. ძირითადად შემთხვევაში როგორც თქვენ იცით, ზეპირსიტყვი არის შეთანხმება, ტელეფონით საუბარი და ეს რა თქმა უნდა იქ არ არელემენტურია. იქაც ეხლა მეც ჩემი საქმიანობიდან გამომდინარე, ყველა გეუბნება იმას, რომ თავარი არის ჯერ ერთ შემთხვევაში ფეხბურთელთან და აგეთთან მოლაპარაკება, იმიტომ რომ შენ როგორც კლუბის იურისტმა დაიცვა ინტერესები და კი, ხო და ნებისმიერი ესა თუ ის საუბარი ჯერ ერთის მხრივ რა თქმა უნდა იწერება და მე დოკუმენტური მტკიცებულების სახით უნდა არსებობდეს შესაბამისი წერილობითი მიმოწერა შესაბამისი ოფიციალური გზებით. ამასაც კი არ აკეთებენ და მე ამას რო არ აკეთებ, როცა მიდიხარ ამ საერთაშორისო დავაზე და ეს უცხოელი ფეხბურთელი, რომელსაც
ხშირად ხელფასები დოლარში გააჩნიათ, იმათთვის ეს ძალიან მარტივად ხელმისაწვდომი პროცედურაა რა. ფეხბურთელებს ახლა აქვთ კვოტა და აქვთ შესაძლებლობა რომ საერთაშორისო დონეზე ეს დავები წარმოსწონ. ქართველისთვის როგორ წარმოგიდგენიათ, რომ სადღაც დაახლოებით წარმოება $10,000 ჯდება, სად არის ამ ხელა ფინანსური შესაძლებლობა, ან სად არის იმის რესურსი, რომ შენ ადგე და იმ მოსმენებზე ციურიხში იარო, ან შესაბამისი დოკუმენტების მომზადებაც კი იმდენად დიდი ხარჯია, იმიტომ რომ იქ არის სამი ოფიციალური ენა, ინგლისური, ფრანგული და გერმანული. ამას ხო თარგმნა უნდა, ამას ხო დრო და რესურსი უნდა. ან შესაბამისი კადრიც გჭირდება და შესაბამისი კადრი ხა მაშინ მე არ ვიცი ხა დღეს საქართველოში ამ მიმართულებით ვინ მუშაობს მე რა ინფორმაციაც მაქვს ბევრი არ არის რომ საერთაშორისო დავების წარმომადგენელი იყოს მაგრამ არ არის იაფი სიამოვნება მაგიტო ყველა ქვეყანას ევროპაში აქვს შექმნილი ესეთი შიდა ეკოსისტემაში ისეთი სამართლებრივი სტრუქტურული ერთეულები რომლებიც მუშაობენ სახელმწიფოს და ამ ფედერაციების ურთიერთჩართულობით და საერთაშორისო ამ დავების გამხილველ პალატასთან მიმართებით ჩვეულებრივად მიმოცვლაც აქვს არბიტრებთან მიმართებით შესაბამისი კონსულტაციებიც და აქვს შექმნილი რომ საკუთარი ფეხბურთელები ამ მიმართულებით დაცულიყავდეთ და ჩვენ ქართულ რეალობაში ეგ არ გვაქვს. მაგიტო როგორც თქვი ეს თავისუფლება და თვითნებობა ძალიან დიდია იმ კლუბებისგან რომელსაც შესაბამისი რესურსი გააჩნიათ. ამ შემთხვევაში შენ საუბრიდან გამომდინარე, ანუ რას ურჩევდი საქართველოს ჩემპიონატის ფეხბურთელებს ესე ვთქვათ, რომ სანამ კლუბთან ასე ვთქვათ დაიწყებენ მოლაპარაკებებს ან რომ დაიწყებენ და ანუ ყველაფერი შეათანხმონ, ყველაფერი და დოკუმენტურად გააფორმონ და კი, ნებისმიერი ზეპირსიტყვიერი დაპირება იქნება თუ ნებისმიერი ზეპირსიტყვიერი შეთანხმება რა თქმა უნდა იყოს წერილობით ასახული და იმ ხელშეკრულებაში მოქცეული, რასაც შემდგომში ისინი ხელს მოაწერენ. ეხლა მარტივად რო აუხსნა მათთვის რა, ხშირად აი ფეხბურთელებს უჩნდებათ ხოლმე ყოფილების გრძნობა აი შიდა წესდებიდან გამომდინარე რომ ხელფას ჩამოაკლებენ თქვათ ვარჯიშზე დაიგვიანან რაიმე მსგავსი. ეხა ეგ საქმეც და ეგეთი შემთხვევაც ქართული კლუბის შემთხვევაში დინამოზე მახსენდება ეგრე რომ აი ზუსტად ამ кейსების ფარგლებში იყო უბრალოდ იქ არა დინამო თბილისის შემთხვევაში იყო იქ რაღაც საბონუსო პირობები იყო რა და ეს ხელშეკრულება ეს შიდა ასე რომ თქვა წესდება პირდაპირ არ იყო ასახული ან ხელშეკრულებაში არ ქონდა ჩაწერილი რომ სავალდებულო იყო რა მე შეიძლება ქონდათ უბრალოდ იქ ეხა ამ გადაწყვეტილების მთლიანად კონტექსტს ვერ ამოიკითხო მაგრამ ზოგადი ჩარჩო ეგრე იკითხებოდა რომ ამ ხელშეკრულება მთლიანად არ მოიცავდა ამაზე არც მითითება არ იყო გაკეთებული ფეხბურთელისთვის მისთვის შესაბამისა გასაგებინაზე გაკეთებული რომ თქვათ აი შენი ამ საქციელისთვის ისე ეს დაგეკისრება აქედან გამომდინარე მაგიტო ეხა თანამედროვე ტექნოლოგიებმა ყველაფერი გაამარტივა და ელემენტარული ხელოვნური ინტელექტი რო კითხო, ან სულ არ გჭირდება ინგლისური ხა თითქმის ყველა მიცის რო შეხვიდე და უბრალოდ წაიკითხო ეს ფეხბურთელთა სტატუსის შესახებ კანონი რაცა ძალიან საინტერესო არის FIFA-ს. იქ ბევრ ამას ისწავლი იგივე ხა როგორც წინაზე გიორგი მაგნიშნა ხელფასთან მიმართებით რა ეგ რეგულაცია იქ წერია რომ ორი თვე თუ ხელფას ვიღაც მიმდევრობით არ გადაგიხდის მერე გიჩდება ეს გამართლებული მიზეზი just cause რასაც ეძახიან და ძალიან მარტივად ადგები და შეწყვიტო ეს როგორც საერთაშორისო დონეზე ისევე შენთვის ეროვნულ კანონმდებლობაშიც ეგრეა მაგიტო ეგ თუ იცი მერე სასაუბრო ასე რომ ვთქვათ არგუმენტის გაგაჩნია კლუბთან აი ეს ამ პროცედურებში კი აღნიშნე შენს რა არის ზუსტად ვინ მუშაობს და როგორ მაგრამ ანუ ამ პროცედურებში დახმარება საქართველოში არის შესაბამისი კვალიფიკაცია თუ ნებისმიერი იურისტი საქართველოში რომც არ იყოს ხო გეუბნები ხო ძალიან მარტივად თუ კი გამართული ორგანიზაცია ხარ გაქვს იმის შესაძლებლობა და რესურსიც გქონია რომ ქართული კლუბები უკვე მაინც იმ დონეზე ამ ხვიჩას ამბავმა იმდენად გაიყვანა რომ აქვს შესაბამისი ჩემთან თუ არა სხვა ნებისმიერ ადამიანთან ჩემზე ბევრად კვალიფიციურთან შეუძლიათ მაინც მიიღონ აი საშუალო ფეხბურთელის ანაზღაურების ფასად ეგეთი კონსულტაცია რომ რა როგორ შეიძლება გაკეთდეს რასაც მე მგონია რომ არ აკეთებენ იმიტომ რომ რო აკეთებდნენ ეგეთ შედეგი არ იქნება 10-დან 10 საქმეს რო აგებ და იქ ისეთი რაღაცეები რო იკითხება იმ გადაწყვეტილებებში რომ ელემენტარული მტკიცებულობას ვერ წარადგენთ ფეხბურთელის უფლებებს აშკარად ლახავ აი იყო ერთ შემთხვევაში მოიგოდინა გამართლებულად იმიტომ რომ იქ ფეხბურთელს საერთოდ სხვა წარმოდგენები გააჩნდა სახაშეკრულებო ურთიერთობაზე მაგრამ ანუ როცა ჩახედავთ ამ საქმეებს თქო რა ეს ხო ფაქტები არის ფაქტები მე ხო იურისტი ვარ მე უნდა ვილაპარაკო ფაქტებით ვარაუდით ვერ ვილაპარაკებ ხო და ფაქტებს რო ჩახედავ ნახავ რომ ყველგან ერთ და იგივე შაბლონი მეორდება და შაბლონის გამეორება რას ნიშნავს რომ შესაბამისი ამ კვალიფიკაცია არ გაგაჩნია ან ვიღაცა მოტივირებულად და წინასწარ განზრახულად საკუთარი ინტერესების გარშემო აგებს ამ სისტემას მე ეს ჩამოინგრევა აქ და მესამე ვარიანტი რა არის უბრალოდ ცოდნა კვალიფიკაცია არ გაგაჩნია და ეს ცოდნა კვალიფიკაცია თუ არ გაქვს მაშინ გადაიხადე შესაბამისი თანხა და მიიღებ იმ კონსულტაციას ვიზგანაც საჭირო არის რა აი შენ რა შეხებაც გქონია ან რაც გსმენია იქიდან გამომდინარე თუ ყოფილა რამე ისეთი ძალიან აბსურდული ევროპულთან შედარებით კონტრაქტში რაც გინახიან ისე ორი კვირის წინ ერთ-ერთმა ასე რომ ვთქვათ
ნაკლებად ცნობილმა ფეხბურთელმა, მაგრამ ასე რომ ძალიან კაი ადამიანი, ვისაც შეხედულება აქვს ეგეთი, რომ ჭირდება მიმართულებით ვიღაცის კონსულტაცია. ქართული და საქართველოს ჩემპიონატი. კი. როცა ასე რომ ვთქვათ, მოაწერა ხელი ასე რომ ვთქვათ შესაბამის აგენტთან, მე იმ ხელშეკრულებას რო ჩავხედე, პირდაპირ ვუთხარი, რომ მეთქი ეს ხელშეკრულება არ არის. და რატო არ არის, გაუგზავნე შესაბამის ისენიც რა. დღევანდელი მოქმედი რეგულაციების მიხედვით სავალდებულოთ ასე რომ ვთქვათ, აგენტთან ურთიერთობის გაგრძელების მოთხოვნა ხელშეკრულებაში როცა არის ჩადებული, ეს არის აკრძალული. ეგეც იყო ძალიან აბსურდული მოთხოვნები, რომ ნებისმიერი ასე რომ ვთქვათ, სატრანსფერო შეთევაზება თუ რაღაც უნდა იყოს განხილული აგენტთან მიმართებით. ამის უფლება, რა თქმა უნდა, აქვს აგენტს ცოდნის, რა თქმა უნდა, მაგრამ თანამედროვე სპორტული სისტემა იქიდან გამომდინარე, რომ თითქმის იმდენად გლობალიზებულია, გადასულია იმ მოდელზე, რომ მაქსიმალურად ფეხბურთელს მიცენ საკუთარი საქმიანობიდან გამომდინარე თავისუფლება ამ მიმართულებით. ეხა FIFA-ს ბოლო რეგულაციებიც მაგიტო შეიცვალა, სავალდებულო გამოსასყიდის პუნქტი შემოვიდა და ეგეთი მიდგომა არის აღიარებული სასამართლოების მხრიდან, რომ როცა ფეხბურთელს უკავშირდებიან თვითონ რომელიმე კლუბი ან რაიმე მსგავსი, იქ აგენტის შარტულობა ძალიან ნაკლებია. რა თქმა უნდა, ის ადამიანი საკუთარ საქმეს აკეთებს და თუ საკუთარი მისი საქმიდან გამომდინარე მოდის ეს შემოთავაზებაც, მაშინ ეგრე უნდა იყოს. სახელშეკრულებო ვადებთან მიმართებითაც ეხა გაწერილი არის პირდაპირ ვადა, რომ დაახლოებით არ შეგიძლია, ანუ ამასაკამდე ან 18 წლამდე ამ ბავშვთან არ შეგიძლია ამაზე მეტის ხელმოწერა, ზასულზე ამაზე მეტის. მაგასაც კი უგულებელყოფენ რა და ეხ რთული ადამიანს, რომელსაც არ აქვს ინტერესი ფეხბურთელი ვერ დაждდება და მაგ წესდებას მე რა ვთქვი, ვერ წაიკითხავს თუ თავისუფალი დრო არ აქვს. ხო და მაშინ რა გამოდის, როგორც მინდა, მე გავაკეთებ ისევე მაგას. მეორე შემთხვევაში კიდე რაც მახსენდება მაგაზე, ისიც ქართულ ფეხბურთელს შეეხება და აი უბრალოდ სხვა ქვეყანაში ქონდა შესაბამის შემოთავაზება და უბრალოდ არ უშვებდნენ ამ ადამიანს სათამაშოდ იმის გამო, რომ უმტკიცებდნენ, რომ თუ რაღაც გარკვეულ რაღაცა ასე რომ ვთქვათ, მოთხოვნას არ დააკმაყოფილებდა ამ კლუბის, იმიტომ რომ მეორე კლუბი არ აკმაყოფილებდა, ხელს შეუშლიდნენ ამ ტრანსფერში. და ეს საერთოდ სრული სიგიჟეა იმ ადამიანსაც ჩვეულებრივად აუხსენი, რომ დღევანდელი მოქმედი რეგულაციებიდან გამომდინარე, ის საერთაშორისო დონეზე შენ გჭირდება ITC, International Transfer Certificate, მაგ ნაწილში თუ რაღაც ხელშეკრულება არ არსებობს და იქ არ გაქვს იგვალდებულება ჩაწერილი, ანდაც გინდას კონდეს ეგეთი ვალდებულება, ვის გაუგია, რომ ფეხბურთელი იხდიდეს ასე რომ ვთქვათ, საკუთარი ტრანსფერის გადასახადს, გარდა თუ ძალიან დიდ ვარსკვლავებზე არ გვაქვს საუბარი, ხე როგორც ნეიმარის შემთხვევაში მოხდა, იქ ყველა კი იძახის, რომ პარი სენ-ჟერმენმა გადაიხადა თანხა, მაგრამ რეალურად ნეიმარმა გადაიხადა საკუთარი გამოსასყიდი თანხა. ეხა ის წყარო კი რა თქმა უნდა კლუბია, მაგრამ ესეთი რაღაცეები მაინც კრიტიკულად ფასდება ამერიკის სასამართლოში, თუ კი ოდესმე ამაზე რაიმე დავა წარმოიშვება რა და მაგიტო ამ ადამიანებს გონია, რომ ძალიან ცუდად ექცევიან რა და მე უკვირთ რატომ მიდიან ეს ადამიანები, იმიტომ რომ არც სახელშეკრულებო დაცვა აქვს, არც შესაბამის სტრუქტურა საერთოდ შეიძლება რომ საკუთარი უფლებები დაიცვან. მეორე ძალიან პატარა ბაზარი გვაქვს და ყველა მიცის, რომ ეს პრეზიდენტი იმას იცნობს, ის ამას იცნობს და მე იმის ეშინია, რომ აი იმ სტრუქტურაში ვეღარ შევალ ის და მაშინ რაღა უნდა გააკეთო. შენი შემოსავლის ძირითადი წყარო არის მარტო სპორტი. და ჩვენთან ძალიან წვავეთ აღიქვამენ მაგ საკითხს, როცა ვინმე სადმე ქვედა ლიგაში ან ამაში მიდის, მაგრამ ძალიან ბევრი მომენტია მან სოციალური, ეკონომიკური, ოჯახური და მაგიტომ მგონია, რომ ეს ადამიანები ყველაზე ნაკლებად გასაკითხები არიან, ვიდრე სხვა დანარჩენები რა, იმიტომ რომ მე ჩემთვის ახლა ქართულ ფეხბურთში რაც არის პრობლემა რა, ორგანიზაციული პრობლემა არის, სრულად როგორც სახელმწიფოს მხრიდან, ისევე კლუბების მხრიდან რა. ერთი იძახის, რომ მეტი ფინანსი მჭირდება, მეორე ეუბნება, რომ მეტ ფინანსს შეიძლება არც ვიცი ხე ეუნება თუ არა, მაგრამ ვერ გაძლევ, მაგრამ რეალობა ეგ არის, რომ ვერ აძლევს, მაგრამ არსებობს მაგის გზებიც, რომ სხვადასხვა რაღაცა ეკონომიკური თავისუფლება შექმნა იმისთვის, რომ ადამიანს კი არ დააინტერესო ბიძგი მისცეს, რომ იმ დარგში ჩადოს ინვესტიცია რა. აი ისე ამ დარღვევებზე დავრჩები. მესმის ახლა რაც საუბრე, რომ სამართლებრივი ნაწილი, მაგრამ აი კიდე თუ ხსმენიან შეგვიძლია თვითონ კლუბის მხრიდან კონტრაქტში ფეხბურთელს აი რამე ძალიან ისეთი არალოგიკური ან განსხვავებული თუ მოთხოვნა მაგალითად ვამბობ, რაც არ შეესაბამება ევროპის სტანდარტებს, აი რაღაცა ეგეთი არალოგიკური და ესეთი კლუბის მხრიდან დარღვევა ამ შემთხვევაში გარდა ერთი ის, რომ სამართლებრივად სრულად ვერ უზრუნველყოფენ, აი კიდე თვითონ კონტრაქტში შეიძლება რაღაც აბსურდული პუნქტები იყოს ჩაწერილი მაგალითად. კი, მაგას ძალიან ხშირად შეხვდები ხოლმე იგივე მე რაც აღნიშნე, როცა ამ წესდებებზე და შიდა რეგულაციებზე აქვთ. ისეთ სასწავლო რაღაცეებზე უწესებენ ფეხბურთელს, რა ქვია, შეზღუდვას, რომ ალბათ შეიძლება ადამიანს აი შეიძლება მაგალითებად უფრო მაყურებლისთვის უფრო რა მე ბოლოს ერთი შემთხვევა რაც მქონია, ქართულ რეალობაში არ იყო, ეგეც უფრო უცხოურში იყო.
ეკრძალებოდათ კონკრეტული სიტყვების გამოყენება ვარჯიშის დროს კონკრეტულ პირებთან მიმართებით რა ასე რომ ვთქვათ ყველაზე აბსურდული ეს ხო ეხლა როგორ შეიძლება ფეხბურთში ემოციური ისა როგორ შეიძლება ეს კონკრეტული ასე რომ ვთქვათ რაღაცა არგუმენტაციის საბაბი გახდეს რომ ამ ადამიანს ხელფასში ჩამოაკლან გუნდიდან გარიცხვა ეხლა ამასაც აბსურდული იმიტომ ამბობ რომ ეს აბსურდულია რომ ამას მე შემდეგი კონკრეტული შედეგი მოყვა კონკრეტულ თამაში კონკრეტულ ლიგაში ეხლა უბრალოდ მაგას ვერ ვიტყვი მაგრამ საქართველოში არ მომხდარა ეს იყო ერთ-ერთ წამყვან ევროპულ ლიგაში პირველში არა მაგრამ მეორეში იყო და ამ აბსურდულმა ჩანაწერმა რომ უბრალოდ ამ ადამიანს ვერ გააკონტროლა საკუთარ თემი მოყვა კონკრეტული ასე რომ თქვა დაპირისპირება კონკრეტულ ადამიანებს შორის და მე ეს გახდა განხილვის საკითხი და ფიზიკურად ყველაზე მარტივი ხარ სიტყვის თავისუფლება და ბოლო-ბოლო როცა სპორტზეა საუბარი იქ ემოცია ყოველთვის ჭარბობს და ესეთი აბსურდული რაღაცები ხშირადაა ხოლმე რა კიდია ბევრი რაღაცები რაც შეიძლება უბრალოდ ვერ თქვა იქიდან გამომდინარე რომ არის გაუთქმელობის მომენტიც არის რომ არ გაქვს უბრალოდ საუბარი იმაზე რა აი ზოგადად კლუბს ეხლა რადგან სიტყვის თავისუფლება ახსენე და რაღაც კონკრეტული შეზღუდვები საქართველოში ზოგადად ჭირს პრობლემებზე საუბარი განსაკუთრებით იმ ადამიანებისგან ვინც უშუალოდ პრობლემას აწყობს მაგალითად ფეხბურთელი ხო ფეხბურთელებს უჭირთ ხშირად საუბარი და მესმის რატომაც იმიტომ რომ ღიათ რაღაცას იტყვი და მე შეიძლება რაღაცა პრობლემები შეგექმნას მაგრამ აი სამართლებრივად რამდენად შეუძლია კლუბს მოთხოვოს ფეხბურთელს რომ აი შენ დაუშვათ არ გამაკრიტიკო არ თქვა რაღაცა მსგავსი თუ ესეც უბრალოდ სიტყვიერად ხდება ხოლმე ეს რა თქმა უნდა ეხლა შენ რასაც ამბობ ეს არის ზეპირ სიტყვიერი შეთანხმება როგორც ასეთი ხა არ უნდა გამოხვიდე არ უნდა გალანძღვა ადამიანი მაგრამ როცა რეალურად პრობლემაზე ანუ საუბრის თავისუფლებას ვერავინ ვერ წაგართმევს და ეს არის შენი უფლება და უბრალოდ ეხა იმასაც რა თქმა უნდა გარკვეული ჩარჩოები აქვს შენ რო არარეალური რაღაცა ისაუბრო ის რა თქმა უნდა მისაღები არ არის მაგრამ შენ რო შენ პრობლემაზე ისაუბრო რაც რეალურად გაგაჩნია მართებული და სწორია რა უბრალოდ გააჩნია პლატფორმას, გააჩნია ადამიანს და გააჩნია როგორ ისაუბრებს ამას. და ჩემი აზრით აი შერაკითხვას და ეს ყველაზე რელევანტური რო არ საუბრობ და რაღაცებს ღიათ არ ვლაპარაკობ, მეც ახლა რატო საუბრობ თავისუფლად, იმიტომ რომ მეც რო ახლა ამ სტრუქტურის ნაწილი ვიყო და ამ ადამიანებთან მქონდეს შეხება, მეც მომიწევს რაღაც გარკვეულ ჩარჩოებში ჩაკეტვა რა, რომ ვიღაცას რაღაც შეურაცხყოფად არ მიუვიდეს ჩემი ნათქვამი, მგონია მიუხედავად ამისა, მგონია რომ მე არავის არ ვაყენებ შეურაცხყოფას რა. მგონია რომ ღიაობის გარეშე ვერსად ვერ წავალთ და თუ რაღაც კრიტიკული აზრის მიმღებობის ნაწილი არ გაგაჩნია შენ, მაშინ ვერსად ვერ წახვალ და ეგ რო არ გვაქვს, მაგიტო ვართ იქ სადაც ვართ. არ შეიძლება ვიღაცისთვის რაღაცის თქმა მოგვერიდოს მარტო იმიტომ რომ იმას აქ დღეს შენთან მემართებით გარკვეულწილად დომინანტური მდგომარეობა. ან მარტო იმის გამო რაღაცა ვიწრო სივრცეა. თუ სწორს ამბობ, მაშინ რატო არ უნდა გამაჩნდეს მე მაგის მიმღებლობა. იქნება შენ ჩემი უკეთესობისკენ მიბიძგებ ამით. გასაგებია. საქართველოს ჩემპიონატში ქართველ ფეხბურთელებთან ერთად ლეგიონერებზეც მინდა რომ გკითხო, აი ლეგიონერებს კი რაღაც გარკვეულწილად ისაუბრა, მაგრამ აი უფრო კონკრეტულად აი რა დაბრკოლებები ხდებათ, აი ზოგადად რა დაბრკოლება ლეგიონერის ჩამოყვანა, თუნდაც ფეხბურთელისთვის, კლუბისთვის, აი მან რა სირთულეებს და პრობლემებს ვაწყდებით. კი, მე მგონია რომ ქართულ რეალობაში, ასე რომ ვთქვათ, ლეგიონერი ოღონ ჩემთვის ლეგიონერი სამწუხაროდ თუ რაღაც ექსტანდარტი ძალიან აწეულია, იმიტომ რომ როცა იმ სტრუქტურაში გიწევს იქ მუშაობა, იქ ხვდები თუ რამდენად ნიშნულოვანი არის იმის გააზრება, რომ ერთის მხრივ შენ შეიძლება ჩვეულებრივი იურისტი იყო და არ გეკისრებოდეს პასუხისგებლობა ამ ადამიანთან მიმართებით სპორტულად ის რა შედეგს დადებს, მაგრამ იქაც ყველაზე მნიშვნელოვანი რაც გვასწავლეს იყო ეგ, რომ როცა მოლაპარაკებაზე შედიხარ კონკრეტულ ფეხბურთელთან, კონკრეტულ ადამიანთან, შენ ხარ ერთ-ერთი პირველი, ასე რომ თქვა, რგოლი, ვისაც აქ შემხელობა ამ ადამიანთან და მის აგენტთან და მეტნაკლებად შენ იქიდან რომ გამოდიხარ არა მარტო ის სამართლებრივად რაღაცა ის მიზანი უნდა ქონდეს მიღწეული რაც კლუბმა დაგისახა, არამედ გარკვეულწილად კლუბის წარმომადგენელს უფრო მეტად ეხა ჩვენ გვევალებოდა ჩვენს მენეჯერებთან წარგვედგინა შესაბამისი, ანუ ასე რომ ვთქვათ ემოციის ასახვა თუ რა შთაბეჭდილება დატოვა ამ ადამიანთან, რამდენად სწორად ხვდება და იაზრებს იმ მოთხოვნებს, სადაც რეალურად კლუბი უყურებს, რამდენად იაზრებს ამ სტრუქტურაში მისი ყოფნის მნიშვნელობის არსს. და ამ ყველაფერს მე აჯამებენ საბოლოო ჯამში და ძირთადად მუშაობის სპეციფიკა ეგრეა, რომ ხელშეკრულებას აწერენ, იმასაც რა თქმა უნდა გარკვეული ჩარჩოები აქვს, მაგრამ შეიძლება მე გარკვეული სირთულეებიდან გამომდინარე რაღაცა ეს ხელშეკრულება ჩაიშალოს კონკრეტულ ფეხბურთელთან მიმართებით. თუ რაღაც კლუბს არ მოეწონება, მე რაც აღვხსნი რა, ეს არის ძალიან ვრცელი რაღაცა ლეგიონერის სელექციის
მიზანების გაკეთების მომენტი. ჩვენ ქართულ რეალობაში მე რამდენადაც ინფორმაცია მაქვს, უმეტესობა კლუბები უბრალოდ აგენტებთან თანამშრომლობენ და ისინი ვისაც შესთავაზებენ, იქედან არჩევენ რა თქმა უნდა, შეიძლება ვიდეო ანალიტიკოსი ყავდეთ და ასე შემდეგ. უბრალოდ პირადი შეხების მომენტი გარდა იმისა, რომ ეს ფეხბურთელი შენ კლუბში ჩამოდის, იქამდე ნაკლებად აქვთ ალბათ რა. რა თქმა უნდა, შეიძლება ვიღაცამ გამოგიგზავნოს მის ფსიქოლოგიური ანალიზის შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ სელექცია როგორც ასეთი დაახლოებით საშუალოდ 1 წელს საჭიროებს, რომ ერთ კონკრეტულ ფეხბურთელზე რომ შენ რაღაც 10%-იანი წარმოდგენა შეგექმნას, არის 1 წელი. მაგით ვარ, რომ ეხა უკვე რეალში და სულ დააკვირდებით, კი იყო პერიოდი, როცა ახალგაზრდები მოყავდათ, მაგრამ აი ამ საშუალო ასაკის ფეხბურთელებზე ხა ამ ბოლო პერიოდში დაიწყო გათვლაც ეგ არის, რომ გარდა იმისა, რომ სახეშეკრულება თვალსაზრისით რაღაც გარკვეული რისკები მოყვება ამ საერთაშორისო ტრანსფერებს, ეს საფეხბურთო მომენტებიც გადაზღვეული იქონდეს რა. ჩამოყალიბებულ ფეხბურთელთან უფრო ნაკლები არის ამ პრობლემების არსებობა ვიდრე ახალგაზრდასთან. ჩვენთანაც მაგიტო რომ საშუალო ასაკი ძალიან მაღალი არის გარდა აფრიკული წარმომავლობის ფეხბურთელებისა. გარდა იმისა, რომ ფეხბურთს სწორად გავიგოთ რა, ტრანსფერს ვაკეთებ, გარდა იმისა, რომ ფეხბურთს შეიძლება ყიდულობდე, იმას მოყვება კონკრეტული პასუხისმგებლობა, რაც მე ავხსენი, რომ თუ რაღაცას დაარღვევს საერთაშორისო ვალდებულება, იქ დავა იმდენად ზვირის სიამოვნება, რომ ქართული ფეხბურთის რომელიმე კლუბის შეიძლება ბიუჯეტის ნახევარს უდრიდეს ეგ დავა. გასაგებია. ჩვენ კითხვები გვაქვს, რომელსაც ესე ვთქვათ გულშემატკივარი დაგისვა პირადად შენ, მაგრამ სანამ გადავალ ამ კითხვებზე, ინტერესები კითხო, შენ ახსენე რომ მუშაობდი ასევე სასპონსორო ხელშეკრულებებს. ჩვენთან საქართველოში ძალიან დიდი პრობლემაა, რა ვიცი, სპორტს რაც უკავშირდება, ქართულ ფეხბურთშიც მათ შორის სპორტულ გადაცემებშიც სპონსორის მოძიება რთულია, მაგრამ ასევე ერთიარო სურვილი არ აქვთ, მაგრამ შეიძლება კონდეს სურვილი, მაგრამ რაღაცა თუნდაც მე არ ვიცოდე რა წესები უნდა დავიცვა და ამ კუთხით თუ არის რაიმე სპონსორებთან დაკავშირებით სირთულეები საქართველოში. საქართველოში ძალიან ბევრი სირთულე არის, იმიტომ რომ რეალურად კი ვამბობთ გაცხადებულად, რომ ეს სპორტი და განსაკუთრებით ფეხბურთი რაღაც ჩვენი საერთო ეროვნული ინტერესია, თუმცა მაგას ვერცეთ ნორმატიულ აქტში, თუ ვერცეთ რეგულაციაში, თუ ვერცეთ ოფიციალური პირის, ასე რომ ვთქვათ, ოფიციალურ დოკუმენტში რაც უნდა გამოიცეს, ვერ ამოიკითხავ რა, იმიტომ რომ ყველაზე ეხა ჩვენთვის ახლობელი და ნაცნობი გარემო არის თურქეთი, სადაც ძალიან დიდი შეღავათები აქვთ კერძო ბიზნესის წარმომადგენლებს, რომ ამ მიმართულებით ჩადონ თანხები. ამაში იგულისხმება, რომ აქვთ ეკონომიკური შეღავათები, სტიმული იმის, რომ ერთის მხრივ დაუფასდებათ ის ინვესტიცია, რასაც ჩადებენ, იქიდან გამომდინარე, რომ ამ დიდ ინვესტიციას დებ, შემოსავალიც ძალიან დიდია საერთაშორისო ასპარეზზე გასვლის მომენტში. და როცა შენ პირდაპირ პროპორციული ინვესტიციას აკეთებ და ამ ინვესტიციას მოყვება შესაბამისი კვალიფიციური პირები, ვინც ამ ინვესტიციას სწორად დახარჯავენ, მერე აღარც ის მომენტი გიჩნდება, რომ რამდენად გიღეს ამ ინვესტიციის გაკეთება, იმიტომ რომ უკუგება, კი ეხა ქართულ რეალობაში ძალიან ისე ჟღერს, რომ ვიღაცამ შეიძლება რაღაც დაგასპონსოროს და ის თანხა ვერ ამოიღოს, შეიძლება 1 წელში და 2 წელში ვერ ამოიღო, მაგრამ თუ შესაბამისი პირები გეყოლება, ანუ ორგანიზაციულად გამართული კლუბი როცა გექნება შესაბამისი კადრებით, შესაბამისი კვალიფიციური პირებით, მე სპონსორიც მოვა თავის. ჩვენ ეხა ყველაზე მეტად გამჭვირვალობა გვაკლია. ვერც ერთ კლუბში, ვერც თქვენ და ვერც მე, თუ რაღაც ძალიან არ დაუინტერესდით, რაღაცები არ მოვიძიეთ, ვიღაცებს არ დაუკავშირდით, ვერც ვერ ვნახავთ რა რეალურად ფინანსურად იქ რა ხდება. ღიაობის მომენტი ჩვენთან ძალიან ნაკლებია და ეგეთ ჩაკეტილ სივრცეში არ უჩნდებათ სურვილი და მე მეორე სურვილი რომ გქონდეს, მე რაც ვახსენე, თუ мотиваცია არ არის და ეს мотиваცია ეს ხა მე და თქვენ ვერ შევქმნით. თუ ამბობს სახელმწიფო რომ ეს ჩემი გაცხადებული მიზანია რომ ფეხბურთი პრიორიტეტულია, მაშინ მოდი იცი რა, ის კანონი რომელიც დაახლოებით სპორტის შესახებ კანონი რაც ჩვენთან მარეგულირებელია, დაახლოებით სადაც 90-იან წლებში რომ მიიღეს, იმის მერე რა გადამუშავებულა. რეალურად გადასამუშავებელი და გადასაკეთებელია, იმიტომ რომ ამ განვითარებულ ქვეყნებში სადაც ჩვენ ვლაპარაკობთ, ყოველ 5 წელიწადში კი არა, ყოველ 2 წელიწადში იკრებებიან ისინი და იცი რა დღეს ეს საჭიროება გვიდგას. მოდი ეს რეგულაცია ესე გადავწეროთ, ამ დარგიდან გამომდინარე ეს ესე გავაკეთოთ. მიხდი? მაგიტომ ჩვენ ახლა 90-იანების წესი ხო, მოვდივართ რა. მე როგორც ინფორმაცია მქონდა და პირადად შეხება მქონდა სურვილი რომ ეს ესე გაეკეთებინათ და მოეგوارებინათ, მაგრამ ალბათ არსებობს რაღაცა დღის წესრიგი და მაგიტო ვიძახი, ერთი არას ვლაპარაკობთ და მეორე არას ვაკეთებთ, როცა იძახი რომ ეს ჩემი განცხადებული მიზანია ეს წინ წავიდეს. წინ ვერ წავა იმის გარეშე, ხელი თუ არ შევწყოთ. იგივე თქვენც, თუ თქვენარი გადაცემებს, თუ კლუბებს არ მიეცათ იმის შესაძლებლობა, რომ ღიად ილაპარაკონ, დამფინანსებელი ყავდეთ, ანუ სტაბილურობა არის
ყველაზე მნიშვნელოვანი ელემენტი რა, როცა სტაბილურობა არის და იმ სტაბილურობას შესაბამისი ადამიანები ყავთ, როგორც გაანალიზების თვალსაზრისით, ისევე ხარჯვით ნაწილში. მე შედეგი თავისით მოვა. არ არსებობს, შეიძლება 1 წელი და 2 წელი არ მოვიდეს, მაგრამ მაინც თავისით მოვა რა. იმიტომ რომ ყველა მეტნაკლებად ამ სტაბილურობიდან გამომდინარე, საკუთარი мотивაციიდან გამომდინარე, პაულობს სწორ გზას, რომ როგორმე მიაღწიოს იმ შედეგს, რაც მისაღწევია. გასაგებია. მოკლედ ესეთი ნაწილი გვაქვს რუბრიკა გადაცემის, სადაც მაყურებელს ვთხოვ, რომ დასვან კითხვები აქამდე არ იცოდნენ ხოლმე ვის უსმავდნენ და ეხლა შევცვალე ეს მიდგომა მეც და კონკრეტულად იცოდნენ ვის და რას ეკითხებოდნენ და წავიკითხავ ერთ-ერთს სერგი წერეთელი. ურთიერთშეთანხმებებს ეკითხე, ქართულ ფეხბურთში შაბლონურადაა გავრცელებული, რომ აი ურთიერთშეთანხმების საფუძველზე დატოვა გუნდი, რაც პირადად მე დიდი ტყუილი მგონია, მაგალითად ავიღოთ აგერ იბერიას მწვრთნელი, რომელიც მანამდე წინა წელს ჩემპიონი გახდა, დაუდეს მერე 3 წლიანი კონტრაქტი, საჯაროდ გამოუცხადდეს ნდობა და 3 თვეში თქვენს ურთიერთშეთანხმების საფუძველზე წავიდაო. მოკლედ, კარგი იქნება თუ ისაუბრებთ კონტრაქტის დარღვევის დროს, რა და როგორ ხდება ჩვენს ჩემპიონატში რა პროცედურებია. მწვრთნელებთან დაკავშირებული პრობლემები არის 4 დღეში წასული, 4 თამაში წასული, 2 დღეში ყველანაირი გვინახავს. კი, არა, მაგიტო ვიძახი რა, თუნდაც სახელშეკრულებო დადრაფტვის ნაწილშიდაც არ არსებობს, რომ ქართულ კლუბებს მაგაში პრობლემა არ გააჩნდეთ. და მაგიტო ვიძახი, რომ იმდენად დომინანტურ მდგომარეობაში არიან, რომ გინდა მწვრთნელები და გინდა ფეხბურთელები, გინდა არ გინდა თავის და უნებურად ექცევიან ამ ადამიანების, ასე რომ ვთქვათ, დომინანტური მდგომარეობის მსხვერპლი უხეშად. ესეც ეს ჩემი პირადი სუბიექტური აზრია. ხე მე რომ მაგ კონკრეტულ შემთხვევაზე გინდათ ზოგადად ვისაუბრო ქართულ რეალობაზე, მაშინ კონკრეტულად მქონდა შეღება მაგ ხელშეკრულებას. მაგრამ როგორც თქვენ ისევე მეც მე უფრო მეტად, იმიტომ მიჩნდება ეს გაცდა, რომ აი როგორც გითხარით, ის საქმეები, რაც რეალურად ხელმისაწვდომი არის ამ ოფიციალურ პლატფორმებზე, სადაც მე ისედაც მიწევს ყოველდღიურ რეჟიმში მუშაობა, იმიტომ რომ სხვა მოსამართლეს უნდა მივაწოდო ესეთი ინფორმაციები პრაქტიკის ნაწილში. მიჩენს განცდას იმას, რომ მაგ ურთიერთშეთანხმებას ბოლომდე ურთიერთშეთანხმება არ არის და მაგ ხელშეკრულება სავარაუდოდ ურთიერთშეთანხმების მემორანდუმი რაც იქნება, გაწყვეტა, არც იქ იქნებოდა ბოლომდე თავისუფალი ის ადამიანი, ვინც ხელშეკრულება გაწყვეტა რეალურად თავისუფალი რომ ის მიეღო რაც რეალურად ჭირდებოდა. მაგიტო მეც მოგყვებით მაგ ლოგიკაში და გეთანხმებით რომ ურთიერთშეთანხმება ბოლომდე ურთიერთშეთანხმება არ არის. უბრალოდ ვერ მიდიხარ სხვანაირად მოგ პატარა ბაზარია როგორც აღნიშნე, ყველას იცნობს და გინდა არ გინდა ძალაუნებურად შეიძლება ექცეოდე. მაგრამ არის ის მომენტიც არ უნდა გამორიცხრო ეს ადამიანები ხა გუგან ერგაძეზე თუ გისაუბროთ, ძალიან დიდი ხანი იყო მაგ ადამიანების სისტემაში. და ჩვეულებრივად შესაძლებელია რომ არსებობს ფეხბურთში ეგეთი მომენტები, რომ ეს ადამიანები იმდენი ხნიანი ურთიერთობა გაკავშირებს, რომ ადამიანური მომენტიდან გამომდინარე მართლა ურთიერთშეთანხმება იყოს. მე ვერავის ვერ ვეტყვი რომ ეს ესე იყო, ან ეს ესე არ იყოს, მაგრამ როგორც თქვენ ისევე მეც მიჩნდება ეჭვი რომ ბოლომდე შეიძლება ურთიერთშეთანხმება არ იყოს რა. აი ხა გადავამოწმებ თან, მაგრამ თან ვიკითხავ, თუ არ ვწდები, აი გამახსენდა მაგაზე, ანუ კი კლუბმა დაწერა რომ ურთიერთშეთანხმების საფუძველზე, მაგრამ თავად მწვრთნელს ეწერა რომ კლუბის გადაწყვეტილებით. ხო, მაგასაც მეც ხო გეუბნები, არის რაღაცა ინფორმაცია, რაზეც ხა მეც და თქვენ, კადრის მიღმა შეიძლება თქვა. მაგ კონკრეტულ შემთხვევაში რაღაც შეიძლება მეც ვიცოდე და თქვენიც, მაგრამ ეს ხო ის არ არის რომ რაღაცა არგუმენტი ავაგო ამაზე და მე ეს ვარაუდია რა ჩვეულებრივად, მაგრამ ხო გეუბნებით მგონია რომ ეგ ჩვენი ვარაუდი 60%-ით გამართლება და თუ ვინმეს რაღაც დაინტერესებს ან სამართლებრივად რაღაცა შემდგომ, მე შეიძლება მაგ ვარაუდი უკვე არგუმენტი გახდეს. ხო, ახლა გადავამოწმე არ შემცდა რომ კლუბის გადაწყვეტილებით. ხო. სიმართლე მაინც პაულობს ხოლმე თავის გზას. კარგი, შემდეგი კითხვასაც წავიკითხავ. დათო კითხვის ავტორი, თუ აქვს ამაზე ინფორმაცია, როცა კონტრაქტი ფორმდება, არის რაიმე პუნქტი, რაც მოიცავს, რომ ხელფასის რაოდენობა უნდა იყოს საიდუმლო. რატომღაც უცხოეთში 90% ფეხბურთელების ხელფასი ევროპულ ცოტა მაღალი დონის გუნდებში საჯაროა და საქართველოში 2-3 კაცის ვიცით, რამდენი აქვს ხელფასი. და ეგეც მართალია თუ არა, ვერ ხვდებით და რატომ არის ასე? არც ერთი ინფორმაცია რეალურად არ არის საჯარო. უბრალოდ ევროპაში, როგორც აღნიშნე, იმდენად დიდი მარკეტინგული ბაზარია, რომ ხშირადაც არა, იმდენად დიდი წყაროა ინფორმაციის, იქ რომ სტრუქტურულად იმდენად დიდი კონგლომერატი არის, თვითონ მადრიდის რეალის იმდენი სუბიექტი არის, რომ
ხშირია რომ ჩვეულებრივი ადამიანური მომენტია ვიღაცა ერთმანეთს რაღაცას ეუბნება, ის რაღაცას ეუბნება და ეს ინფორმაცია ნელ-ნელა გამოდის გარეთ. და გარეთ გამოსვლისა გამჭირვალობის მომენტიც იქ როგორც თქვი საკანონმდებლო დონეზე ძალიან დიდია ფინანსურ რეგულაციებს და ფინანსურ ჭერს და სახელმწიფოს შენუს სხვადასხვა ნაწილს ძალიან კრიტიკულად უყურებს როგორც ევროკავშირი თვითონ შიდა რეგულაციებით ასევე FIFA. და ეს ადამიანები რა თქმა უნდა ამას აკონტროლებენ და მე მეტნაკლებად დაკალკულირების შესაძლებლობა გააქვს და გარდა მაგისა ხშირად აგენტებიც აკეთებენ ეგეთ რაღაცას უბრალოდ ხე ვირავის ვერ დააბრალებს მაგას მაშინ ფაქტი უნდა გქონდეს მაგრამ მეტნაკლებად ხო სწორი ინფორმაცია გამოდის ისევე ამ შიდა წყაროებიდან გამომდინარე რომ რეალურად ყველა ინფორმაცია დაცულია მეც ეხა ნებისმიერ ხელშეკრულებას რაზეც მიმუშავია არ მაქვს უფლება რომ 10 წელი საერთოდ ვისაუბრო ვიზე კონკრეტულად რა გამიკეთებია რა როგორ იმიტომ რომ კომერციული საიდუმლოება ეს საიდუმლოება იხსნება მარტო CIA-ში სპორტული დავების გამხილველ სასამართლოში და FIFA-ში მეტი სხვა არს ან შიდა ეროვნულ სასამართლოში მაგიტო ეს ინფორმაცია არსებობს იმიტომ რომ იქ ინტერესი ბევრია ეს სტაბილურობის მომენტის დიდია და უფრო მეტად კიდე თქვენი მსგავსი ადამიანები ვინც ჟურნალისტური მიმართულებით მუშაობენ უფრო დიდი რესურსი გააჩნიათ რომ ეგ ინფორმაციები მოიძიონ ანუ წყაროც მეტია და რესურსიც მეტია რომ ეგ ოფიციალურად არასდროს ხა არასდროს არ გამოსულა რეალ მადრიდის ფინანსური დირექტორი და არ უთქვია რომ ამას არ შეიძლება ეს იქიდან გამომდინარე არ შეიძლება რომ ეს ელემენტარული კლუბში თვითონ ფეხბურთელებთან მიმართებით გააჩენს უკმაყოფილებას ეხა იქ ადამიანური მომენტია ვინ ერთმანეთს რას ეთყვის მაგრამ მიუღებელი და არაეთიკური არის ანუ პირობითაც რომ თქვა რომელიმე ფეხბურთელი დაუშვათ რომ წერია რომ ვინახავს სხვადასხვა უცხოური რაღაცა 80,000 ან 80 მილიონი აქვს ხელფასი ან შეიძლება იყოს რეალობა ან შეიძლება არ იყოს უფრო მეტად არის ხოლმე რეალობა და გარდა რეალობისა ეგ იმიტომ კეთდება რომ მარკეტინგული რაღაც მომენტი უფრო მეტად მიიზიდოს ამ ხო გაგიგია რომ ნაკლებად ცნობილია ფეხბურთელი მაგრამ რაღაც დიდი ხელფასი ანუ იქ სწორად მივხვდეთ რა იმდენად დიდი ბაზარია რომ გჭირდება რომ მარტო შენ ვარსკვლავზე იყოს კონცენტრირებული რაღაც მარკეტინგული კამპანიები იმიტომ რომ შეიძლება ძალიან ძვირი დაგიჟდეს და იმას საერთოდ არ მოგწეს შენ ეს image rights რაცა რა რომ გამოიყენო და არიან ეს ადამიანები უფრო მეტად ეგ უფრო მარკეტინგული ხრიკია ვიდრე წმინდა სპორტული თვალსაზრისით მაგას არსეთი კლუბი და სპორტული ორგანიზაცია არ იტყვის რომ ამას ამდენი აქვს რა საქართველოში გაჭრის ეგ მარკეტინგული ხრიკი არა მგონია რომ მაგაზე უფრო მეტად მე მგონია რომ გაჭრის ხო ყველა იძახის რომ სტადიონზე არ მოდის გულშემატკივარი რატო არ მოდის იმიტომ რომ ემოციური ბმა არ გაქვს სპორტული შედეგი არ არის და არენდობი იმ კლუბს ვინც საქმეს აკეთებს იმიტომ რომ რამე ინფორმაცია რომ დაგჭირდეს ვერ პაულობ წვალება გიწევს არა მარტო კლუბზე არამედ ფედერაციასთანაც მე რაღაც დოკუმენტი რომ დამჭირვინია ჩემი კლუბის ფარგლებში ვიღაცა უნდა მომეძიებია მესამე პირი ამ მესამე პირს ამერიკა მე თუ დათანხმდებოდნენ ისინი მომცემდნენ და ძალიან მართლა კვალიფიციური ადამიანები მუშაობენ ფედერაციაში რა მაგ მიმართულებით და არის კი პრობლემა ხელმისაწვდომობის მაგრამ ისინი მოგცემენ მე ანუ ეს მომენტი და ესეთი ჯაჭვი რომ ეს ჩაკეტილი სივრცეა და ამ სივრცეში გულშემატკივრს როგორც შენი ადგილის პოვნა არ შეგიძლია ძალიან დიდ პრობლემას ჩენს რა და არავინ არ მოვა ეგეთ სივრცეში შენთან რა არც გულშემატკივრის ნაწილში და არც ასე რომ ვთქვათ მაყურებლის ნაწილში რა სანამდე არ მივეჩვევით იმას რომ რაღაც კავშირი უნდა შეიქმნას კლუბსა და გულშემატკივრებს შორის ესეც ორგანიზაციულ ნაწილში უნდა მოხდეს რა კლუბის პოლიტიკა უნდა იყოს ეგრე აი გამჭირვალობა ყველაზე მნიშვნელოვანია რომ მე შენ და მე ნდობა მქონდეს მე და თქვი რატო ვსაუბრობთ იმიტომ რომ ერთმანეთის მიმართ რაღაც ნდობა გვაგვაჩნია რა და იქაც ეგეთი მომენტი არის რა სკეპტიკურები ვართ ქართველები ზოგადად. აქვე ერთს ვიტყვი, მსგავსი თემა, ასე ვთქვათ, მაყურებლისთვის ინფორმაციის მიწოდების თვალსაზრისითაც საქართველოს ჩემპიონატში რამდენიმე, ასე ვთქვათ, არ ვიცი, ყველას არ ამგონი, რამდენიმე კლუბის ასე ვთქვათ, შეხვედრის ბილეთებს ყიდის კონკრეტული კომპანია, რომელთანაც შევთავაზეთ თანამშრომლობა, როგორც ასე ვთქვათ, სპორტული არხის წარმომადგენელი, რომელსაც არც თუ ისე ცოტა ასე ვთქვათ, შედეგები აქვს და პასუხად მივიღე ესეთი დამოკიდებულება, რომ თუ ჩვენთვის არ არის ეს ძალიან უცნაურია, ხო? არ არის პრიორიტეტი. სავარაუდოდ ხვდები რომელ კომპანიაზე დაცავ. ერთია სულ. არ გამიკვირდება ეხა ანუ ხო, ანუ რისი თქმა უნდა, იცით რომ აი თუ პირობითად ვამბობ, დინამო თბილისი გახდება, ესეთი მიდგომა აქვს რა, დინამო თბილისი თუ გახდება მაგალითად ვამბობ, პოპულარული და ხალხს მაშინ მოძებნის ბილეთს როგორ უნდა იყიდოს და
ამის მიუხედავად მეთქი ან რატო მიაწოდე ადამიანს ინფორმაცია რომ აი ამ პლატფორმაზე შეგიძლია იმიტომ რომ დღემდე აი კიდე ერთხელ ვიტყვი რომ აი დღემდე გუშინაც მომწერეს რომ აი ამ თამაშზე გუშინ თამაში იყო ასე რა ქვია როგორ უნდა წავიდე სად ვიყიდო ბილეთი ხომ არ იცი და მე მიწევს ხოლმე ან კომენტარებში ან მაშინ რა ქვია ინბოქსში რაღაცა ადამიანებისთვის ახსნა რომ სად უნდა იყიდონ ბილეთი და არა მე მგონია რომ იგეთი მიდგომა არ შეიძლება ჩვენ არ გვაქვს იმის სიმდიდრე რომ რაღაც ყველა კუთხეში ასე რომ თქვა თქვენი მსგავსი გადაცემები ან ნებისმიერი სხვა ადამიანებს ვინც ქართულ სპორტზე და იმაზე მუშაობს რომ ეს ბევრი გქონდეს რა ოღონდ ხარისხობრივად ვამბობ რა შეიძლება ვიღაც რაღაც საკეთებდეს ნაკლები ხარისხით და ვიღაცას უფრო მეტ აუდიტორიაზე აქვს გასვლა ვიღაცას არ შეიძლება ეგეთი მიდგომა იმიტომ რომ როგორც თქვენი შრომა უნდა დაფასდეს ისევე ამ ბილეთების გამყიდველი კომპანიის შრომაც უნდა დაფასდეს ეხა ეგრე მოლოდინის რეჟიმში რომ ვიღაცის სახელი გამიყიდის მარტო რაღაცას ეგრე არ იქნება იმიტომ რომ მე ჩემი თვალით მაქვს ნანახი ეგ როგორ მუშაობს რეალი იმაზე რომ მადრიდში აბსოლუტური უმცირესობაშია რეალი მოქცეული, იმიტომ რომ ატლეტიკოს აქვს ყველაფერი წაღებული. ის თავის ეკოსისტემას ოჯახურ ღირებულებებზე აწყობს, თავისი ის უბნები აქვს, სადაც კონცენტრირებულად ხარჯავს ძალიან დიდ თანხას. მესმის რომ ეს თანხა რაღაცა ძალიან დიდად ჟღერდეს შეიძლება რომელიმე ქართული კომპანიისთვის, მაგრამ სხვანაირად არ გამოვა რა. ადამიანი რომ დაინტერესო უნდა მიხვიდე იმ სივრცეში, სადაც ის არის რა. ის კი არა რომ ოდესღაც ვიღაცა ჩემამდე რაღაცას მოიყვანს. თუ იმ ადამიანს შეგიძლია გადაუხადო ის თანხა, რომ საერთოდ შეიძლება უცხო ადამიანი მოგიყვანოს შენ როგორც მომხმარებელი, ეგ უნდა იყოს შენი ღირებულება და мотивация რა. როცა უშუალოდ ნებისმიერი კომპანია ამას არა როგორც მარკეტინგულ ხარჯს, არამედ რაღაც სოციალურ ღირებულებად აღიქვავს, მერე მივალთ იმ შედეგებზე, სადაც ისინი არიან, იმიტომ რომ ხო გეუნებით ალბათ ხარჯვითი წილი მთლიანი მე არ მინახია ეხა, მაგრამ უბრალოდ რო გადიხარ ქალაქში, სადაც წელიწადი ცხოვრობ და წელიწადიც არა ერთი თვეც რო დადიოდ ერთ და იგივე ქუჩაზე რო ნახავ, ყოველ დღეს რო სხვადასხვანაირი მარკეტინგული კამპანია არის, დიდი კლუბისგან, რომელსაც იდეა შეიძლება საერთოდ არ ჭირდებოდეს ეს ყველაფერი. არ შეიძლება ეგრე, იმიტომ რომ რეალიც ეხო გეუნებით, აი ხე სპონსორშიპი მარტო ესპანური და ევროპული კი არ იყო, იყო აზიური. ან ცდილობენ რომ მარტო აქ კი არ შევიდნენ იქ. კი მესმის რომ რეალი მარტო როგორც ასეთი სახელი ძალიან გაყიდვადია, მაგრამ ხო ხვდები შიდა ლოკალურ დონეზე აგებ იმას და მაშინ რა გზა გრჩება რომ სხვა რაღაცა იპო. იმდენად დიდია თანამშრომლობა, თან მით უმეტეს ეხა მთლიანად შეიცვალა ეს ეკოსისტემაც. მეც ეხა რა ქვია დრაფტინგი რაც გამიკეთებია, თქვათ ვიღაცისთვის რაღაცას რო თქვათ მარკეტინგულ ნაწილში ჩვენ პარტნიორებთან, ინფლუენსერები, პოდკასტები ასე შემდეგ. ძალიან ბევრი ყოფილა რა. შეიძლება იმას რო შეხედო, ვერც შეამჩნევ რომ ის რაღაცა ესეც мотивация არის მიხვდი რომ იმ მომხმარებელმა არ აღიქვას ესე რომ ეს შეკვეთილი სიუჟეტი არის რა და მაგიტო ვიძახი რა თქვენს გარეშე არ გავითარდება ის თუ არ გავითარდება მე ვერ გავითარდება კლუბი ეს სისტემა არის ესე აწყობილი იქ და იქ თუ მუშაობს მაშინ აქაც უნდა იმუშაოს რა უბრალოდ შეიძლება იქ რო ეს გზა მუშაობს აქ ეგრე არ იმუშაოს და მაშინ შენი გზა უნდა იპოვო მიხვდი ერთს ვიტყვი კიდე გამახსენდა თანამშრომლობას და ასე შემდეგ არ ვიცი მე მარკეტინგში არ ვარ ხა ეგეთი გათვითცნობიერებული და არც მაგ საქმეს არ მიმუშავე არასდროს მაგ მიმართულებით, მაგრამ ამბობთ რომ საქართველოში არის კიდევ ესეთი მიდგომა კომპანიებს აქვს, აი ყველაზე ბანალური მაგალითად როდესაც თანამშრომლობ მეც და უბრალოდ როდესაც თავაზობ თანამშრომლობას, არ ვიტყვი ხა კლუბების მაგალითად, ჩემ მაგალითზე ვიტყვი რა. ყველა ფერთან ერთად ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია, რასაც თავაზობ, აი კომპანიის ლოგოს გამოჩენა, პირობითად პოდკასტი იქნება, თუ ბევრ რაღაც ვიდეოს ვაკეთებ სხვადასხვა ტიპის და აი ლოგოს გამოჩენა და აი ლოგოს გამოჩენა ჩემთვის არანაირი პრიორიტეტი არ არის, რაში მჭირდება რომ შენ აი ხა ძალიან ისე რო ვთქვა რა, ჩემს სპორტულ არხს საერთო ჯამში, სოციალურ ქსელებში ერთი თვის განმავლობაში აქვს აი საშუალოდ 10 მილიონი ნახვას აკროვებს. აი კომპანია რომ მეუნება რომ ჩემ ლოგოს შენი 10 მილიონი ადამიანი ნახავს თუ არა, ჩემს ამას მნიშვნელობა არ აქვს. ანუ კონიერო საუბარიც. მე სხვა ამას 1 და 2 არ ამბობს, ამ ძალიან ბევრი ამბობს. მაშინ ბანერები რა საჭიროა, მაშინ მაისურზე წარწერები რა საჭიროა, ანუ რაღაცა უცნაური მიდგომა აქვს საქართველოში. მოდი მაგ შენ ნათქვამს, ეხა მე სწორად გამიგიერა, სხვანაირად შემოვატრიალებდი ესე რომ თქვი, ჩვენი პრობლემა დღეს რაც არის, ყველაფერი არის ცოდნის არ ქონის პრობლემა. იმიტომ რომ ადამიანი ვინც ეგრე საუბრობს მაგაზე, მგონია რომ საკუთარი საქმე არ ესმის და არც ზოგადად სპორტი გახდა ბიზნესი და ჩვენ საქართველოში სამწუხაროდ რეალურად არ ყავს ადამიანები, ვინცაც
ესე ესმით, რომ სპორტი არის ბიზნესი და ამ ბიზნესს ჭირდება სპეციალური ადამიანები და მე ხა თქვენი მაგალითს აგიხსნით მარტივად იქ როგორი შეხედულება იყო კლუბის მხრიდან, სულ რომ მცირე ზომის ნიშური ინფლუენსერი ყოფილიყავი. როგორც ეხლა თქვი, არსებობს რაღაც გარკვეული ადამიანის კატეგორია, ვისაც შეიძლება ფეხბურთი საერთოდ არ აინტერესებდეს. მაგრამ ამ ადამიანებთან აქვს გარკვეულ ადამიანებს წდომა. და იმიტომ რომ ესენიც რაღაცნაირად მოიზიდო, გინდა არ გინდა, ხელოვნურ გზებს ქმნიან თქვენაირი მსგავსი ადამიანების მეშვეობით, რომ ამ ადამიანებთან მივიდნენ. და ისინი ამას ამ დიდ კლუბებში უყურებენ ისე, როგორც საოპერაციო ხარჯების მიმომავალი დაყვანას. ანუ მე შიდა კლუბის სტრუქტურაში რო ავიყვანო ადამიანი, სამართლებრივი თვალსაზრისითაც იმდენი რეგულაციის გავლა მიწევს, როგორც დასაქმებულთან მიმართებით და იმდენი რაღაცის დაზღვევა გინდა იქ. აი ესე დეტალებზე ვსაუბრობ, რომ შეიძლება უფრო დიდი ხარჯი გამომივიდეს, ვიდრე თქვენიერი ადამიანის დაქირავება. პლუს მე რა ბენეფიტს ვიღებ? ერთი რომ ჩემთვის ვიღაცა ამ საქმეს აკეთებს, ერთი რომ ნაკლები მიჯდება და მეორე რომ შეიძლება ესეთი ადამიანი მომიყვანოს, ვისაც საერთოდ არ აინტერესებდა ჩემი კლუბი. არ შეიძლება საკითხს ეგრე მიდგომა და განზოგადება, რომ მე რაში მაინტერესებს ლოგო. ზოგადად რაც უფრო ხშირად ხდება რაღაცა თვალში. ყველაზე ფსიქოლოგიური მომენტი არის რა და ხრიკებიც 1000-ია რა, უბრალოდ ადამიანი როცა გონებრივად განვითარებულია, რაღაც ხრიკი იმაზე არ მუშაობს და მაშინ სხვანაირად უნდა იმუშაო და მაგიტო ვიძახი იქ მაგაზე არავინ არ დაგიწყებთ საუბარს, რომ რაში მჭირდება ეს, რაში მჭირდება კი არა, გეტყვიან რომ მე შენ მოგცემ ამოფლებას, მაგრამ შე როგორ შემიფუთავ ამას. რომ საკითხია ის კი არა, რომ ამდენ ადამიანს მომიყვან. რამდენს მომიყვან ისეც, ვისაც ეს არ აინტერესებდა. ესმის. საქართველოშიც იმედია რომ მივალთ მაგ ეტაპზე. კომპანიების მხრიდან განსაკუთრებით კლუბებს ცოტა რთულია მოთხოვა ფინანსები. არა, მესმის ხო, ის მაინც ორგანიზაციამ არ ხო გეუნებით, მაინც გონია რომ ეგ რესურსი უნდა მოიძებნოს რა და ერთი შეკითხვას დავიკითხავ, რომელიც არის ხელა საქართველოს ჩემპიონატს. როგორ ახერხებს რეალი ჰქონდეს საათივით აწყობილი სატრანსფერო პოლიტიკა? აი, როგორც ეხან თავიდან დავიწყე საუბარი რა. იქ იმდენად დიდია ფილტრი. აი, ხო არის გაუცრებული შემთხვევა, რომ და მგონია რომ ეგრე იქნება, აქ ყველა უყურებს შენ სპორტული შედეგი რა გაქვს. იქ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ვინ ხარ, ანუ ადამიანური თვალსაზრისით ვინ ხარ და რა პიროვნება ხარ. გარდა იმისა, რომ ბიოლოგიურად შეიძლება გწავლობდნენ როგორც სპორტსმენს, ყველაზე მნიშვნელოვანი ელემენტი არის სპორტსმენი როგორც ადამიანი, იმიტომ რომ ერთმა სპორტსმენმა შეიძლება სამართლებრივადაც და მარკეტინგულადაც იმხელა დიდი რისკი მოგიტანოს, რომ არც გიღირდეს იმის შენ გუნდში ყო, ვიღაცა თქვა, ყველაზე მარტივი შემთხვევაში არის გუნდში სიტუაციის ამრავი რაღაცა ღამის კლუბებში დადის ასე შემდეგ, იქ არის ძალიან სენსიტიური ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ყველა გამადიდებელი შუშით გიყურებს. მაგიტო იმათ აინტერესებთ, ვინ ხარ და რა პიროვნება ხარ და ამ პიროვნების სწავლის და ასე რომ ვთქვათ, გააზრების მომენტი არის ის პერიოდი, როგორც თქვი, მინიმუმ 1 წლიანი და უმეტესად ეხა აქცენტი აქვს დაღებული კიდე აკადემიაზე ეხა ამ ბოლო პერიოდში მაინც მადრიდია მოყავთ ფეხბურთელებიც, მაგრამ ხო გეუბნებით, ანუ ყველა მოყავთ. მოვა, იმიტომ რომ შედეგი გააქვს რა. ოკეი. კარგი, ერთსაც წავიკითხო ბოლო კითხვა, ну ამაზე ვისაუბრეთ, მაგრამ წავიკითხო და ხელფასების დაგვიანების დროს რა სამართლებრივი ბერკეტი აქვთ ფეხბურთელებს გარდა ფედერაციაში არაფრის მომტანი ჩივილისა. უჩილოებ ფედერაციაში იწერება დროში და შემდეგ არაფერი არაა კონტრაქტის მიხედვით, სხვა ბერკეტი არაფერი აქვთ ბიჭებს, რითაც შეძლებენ საკუთარი თავის დაცვას და ხელფასების აღებას. ну ამაზე ვისაუბრეთ, მაგრამ აი ნახე როგორ მინდა უფრო მარტივად, აი ახლა დავუშვით გვიყურებს ფეხბურთელი, რომელსაც აქვს ეგ პრობლემა და რა შეუძლია რომ გააკეთოს. მოდი ერთ რაღაცაზე უნდა შევთანხმდეთ, რომ ზოგადად სპორტში და ნებისმიერ საქმეში ერთობის და ერთმანეთთან დობის გარეშე არაფერი არ გამოგვიო. და მაგიტო ვიძახი განათლება არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამ ადამიანებთან თუ არ მიხვედი და არ აუხსენი ის რეგულაციები, რაც ინგლისურად, რაც რეალურად უნდა მუშაობდეს, მანამდე ვერ გაუჩნდება იმას კითხვა, რომ რისი უფლება მაქვს მე, როცა რაღაცას გასწავლიან მარტო მაგის მერე გიჩნდება შენ იმის მოთხოვნის სურვილი, კაცო თუ ეს ესეა, მაშინ ჩემთვის რატო არა ეს და გარდა იმისა, რომ შენ შეიძლება ვიღაცამ გასწავლო, შეიძლება შენ შინაგანი мотиваციაც ქონდეს და იცოდეს და იცოდე. მაგრამ ხო გეუბნებით, სტრუქტურაც უნდა არსებობდეს მაგისთვის, რომ მიხვალ და მიიღებ იმას, რაც გეკუთვნის. სულ რომ ეგ დავების გამხილველი კომიტეტი არ არსებობდეს. იდეაში ნორმალურ განვითარებულ ქვეყანაში ხშირად საქალაქო სასამართლოებშიც მიდიან, ისინი უბრალოდ ერიდებიან მაგას, იმიტომ რომ ეს არბიტრაჟები, რაცაა სპეციფიკური სისტემა შექმნილი სპორტისთვის, უფრო მუშაობს, იმიტომ რომ სამ თვეში იღებს გადაწყვეტილებას. ფეხბურთელის კარიერა არ არის ჩვეულებრივი დასაქმებულის კარიერა რა, სწორად უნდა გავიაზროთ. ეგ ამ ადამიანებს აქვთ რაღაცა 10
წელი კაი შემთხვევაში შეიძლება 5 შეიძლება ტრავმა მოგივიდეს და დამთავრდეს იქ რა და მაგიტო ძალიან მნიშვნელოვანია რომ მალე გადაწყდეს ესა თუ ის დავა მაგიტო არის რომ ნებისმიერი არბიტრაჟი 6 წელიწადზე მეტი არ გრძელდება ხოლმე რა იმიტომ რომ მალე უნდა მიიღონ გადაწყვეტილება მალე და გარდა იმისა რომ მალე იღებენ ფეხბურთაზე ორიენტირებულები არიან იმიტომ რომ შეუძლებელია ამხელა გამართული სტრუქტურული ერთეული არ იყოს რაღაც გარკვეულ დომინანტურ მდგომარეობაში სპორტსმენთან გარდა იმ შემთხვევისა თუ რაღაც განსაკუთრებულ ვარსკვლავთან არ გვაქვს საქმე რომელსაც უკან ყავს ორჯერ უფრო დიდი არმადა იურისტების და ფინანსური შეაძლებლობების ხო მაგიტო ვიძახი ქართულ რეალობაში ეგ მომენტი რომ რაღაცა შეიძლება გეკუთვნოდეთ არ გეძლეოდეთ ერთადერთი გამოსავალი მაგის მიღების არის ერთობა. უნდა დაждდნენ ეს ბიჭები და როგორც ჩვეულებრივ ევროპაში არის შექმნილი ფეხბურთ, ანუ სპორტსმენთა ასე რომ ვთქვათ გაერთიანებები, ან მაგის შექმნა უნდა მოითხოვონ, ან ერთად ერთიანობის გარეშე უნდა მოითხოვონ კლუბების და ფედერაციის წინაშე ის რაც ეკუთვნით, რომ შეუქმნან ეს სტრუქტურა. იმიტომ რომ მაგის გარეშე არა მარტო ეგ ფეხბურთელები, არამედ ის ბავშვები, რომლებიც მოდიან და ამ სისტემას გაივლიან იგივე პრობლემებს აწყდებიან რა და ეს პრობლემები რო ჩნდება ეს ხელფასი გადაუხდელი ის მე რაც არ უნდა ვიძახო რომ FIFA-ს რეგულაციით 2 თვე არის ვადა და თუ ამ ვადას არ გას მე ხო რაღაცა შედეგი უნდა რომც მოხვიდე ჩემთან და მეკითხა რომ კი კაცო ამის მოგების შანსი არის რამდენად რეალურად შეიძლება მივიღოთ ეგ შედეგი იმ ვადაში რაც შენ გჭირდება რა ეგ მომენტიც ხო არის ან მე რა დანახარჯიც მექნება ამ წარმოების დროს მოგება ხო უნდა იყოს იქიდან ამ საერთაშორისო სისტემაში არის ეს ყველაფერი დაცული და იქ უბრალოდ ეს ადამიანები იმიტომ მივიდნენ იქამდე რომ ერთ დღეს ესენი ადგნენ ერთად და კოლექტიურად მოითხოვეს და კოლექტიურადაც არ დაჭირუნიათ ეხა მოთხოვნად იქ განვითარებული ქვეყანა სასამართლო მუშაობს ის და იქ შეიქმნა ეს გარემო და თუ ჩვენთან არ იქნება მაშინ ჩვენ უნდა შევქმნათ და ერთობის გარეშე მაგას ვერ შექმნი რა იმიტომ რომ ეხა ზრუად შენ რო იყვირო მარტო არავინ მოგაქცევს ყურადღებას როცა უკვე ბევრი ისაუბრებს ამ პრობლემაზე და მიხვდათ შესაბამის პირებთან მაშინ არის შანსი იმის რომ რაღაც ნაბიჯები გადაიდგას წინ რა ერთობის გარეშე კიდე არაფერი არ გამოვა რა ნამდვილად ერთობის გარეშე არაფერი არ გამოვა ერთს დავასუსტებ უბრალოდ ისიც ვიცოდი მაგრამ მაინც შენც ახსენე ახლა ანუ კლუბს UEFA-ს ასე ვთქვათ ან რაღაც წესდების მიხედვით 2 თვე შეუძლია რომ დაუგვიანოს ფეხბურთს აი ბათუმის დინამოს სადაც ედო ეხა ბანი 5-ვე საქმე იყო ერთ და იგივე იდენტური შაბლონი გადაუხდელი დავალიანება დაუგროვ და უბრალოდ იქ თავის პროცედურა აქვს იმას როცა 2 თვე მიმდევრობით კლუბი აღარ გიხდის ხელფასს მე აფრთხილებ ეს გამოფრთხილებელი ვადა არის 10 თუ არ ვცდები 10 დღიანი ზუსტად ეხა აღარ მახსოვს ეგ ჩანაწერი და როცა ოღონ კიდე ერთხელ ვიმეორებ ეს სიტყვით და ქართულ ჯიგრულ ამბანში არ ხდება რა ოფიციალური მეილით ოფიციალური გაფრთხილება იქიდან ოფიციალური პასუხი თუ მოვა თუ არა შენი უნდა გააკეთო ფეხბურთელი აკეთებს ამას გაუგზავნე ოფიციალურ წელს ოღონდ სწორად უნდა მიხვდე აი ინფო ზაღლუკა რაღაცა იმაზე არა პირს საკონტაქტო პირს გაუგზავნე გაფრთხილებას ამას შენთვის შეინახავ ჩაასეივებ და თუ ხარ უცხოელი ადგები და წაიღებ და ძალიან მარტივად იმ 3 თვის ხელფასსაც წაიღებ იმ დამატებით გაწყვეტილი ხელშეკრულების ასე რომ ვთქვათ სახეშეკრულება მოთხოვნასაც დაამატებ კიდე ზევიდან რის უფლებასაც FIFA გაძლევს დაახლოებით ყოველთვის ეგრეა რომ 3+3-ია რა 3 თვე რო არ გადაგიხადა 3 თვე კიდე პლუს ზევიდან ემატება კიდე იქ 5% არის წლიური პირსაგამტეხლოსი ასე რომ ვთქვათ და საბოლოო ჯამში კაი თანხაზე ადიხარ რა თუ უცხოელი ხარ მაგრამ თუ ქართველი ხარ ხო გეუნები ანუ საქალაქო სასამართლოშიც რომ მიხვიდე ჩვეულებრივი საქმე გრძელდება 3 წელი ხა და შენ ხო ხტები კარიერა დამთავრებული გექნება შენი გადაწყვეტილება როგორია და ვაი იმ გადაწყვეტილებას რა გამოვა კიდე იმიტომ რომ არავის კომპეტენცია შეურაცხყოფას არ ვაყენებ მაგრამ მაგ მიმართულებით ცოდნა გამოცდილება არ გვაქვს მაგიტო ვიძახი რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ სახელმწიფო და შესაბამისი ფედერაციები დაждდნენ ერთად დაილაპარაკონ და მაგ პრობლემას ვერ მოაგვარებთ გარეთ ცოდნის ყიდვის ნაწილის გარეშე რა ცოდნის ნაწილში უნდა ჩადოს ყველამ თანხა სანამდე რაღაცა სპორტსმენის ან რაღაცა სპორტული აქტივობის დაგეგმას გადაწყვიტავ რა ჯობია რომ შენ შიდა სტრუქტურულ ორგანიზაციულ პირები ყავდეს განათლებული და ენდობოდე მე ისინი სწორად გააკეთებენ თავის საქმეს რა ერთია ჩვენ რაც ვიცით ესე გავრცელებული ინფორმაცია და ასევე მეორეა კიდევ რამდენი ხდება ასე ვთქვათ ამ ქართულ საკლუბო ფეხბურთში და აქედან გამომდინარე შენ რა ინფორმაციას გაქვთ და შენი კოლეგებისგან ან რაღაცა გარშემო პირებისგან რამდენად ხშირია საქართველოში ფეხბურთელსა და კლუბ შორის დავა არაფორმალურ ჭრილში ძალიან ბევრია და ფორმალურში რაც გადაზრდილია ძალიან ცოტა, იმიტომ რომ რაც მე ხა აღნიშნე. ეგ არის ძალიან სწორად მაგიტო ვიძახი რა.
მე იქ ყოფნა მე ხო როგორც ასეთი ფეხბურთელის წარმომადგენელი არ ყოფილვარ და დღესაც არ ვარ უბრალოდ კორპორაციულ მომსახურებას უწევ გარკვეულ ასე რომ ვთქვათ კორპორაციულ სტრუქტურებს და ინდივიდუალურ პირებს რა იქ ჩემა ყოფნა გარდა იმისა რომ შეიძლება ძალიან გამართული კლუბი იყოს ყოველთვის რთულია იყო სპორტსმენი იმხელა ძალა გიპირისპირდება შენ და გარდა იმისა რომ ძალა გიპირისპირდება იმდენი ადამიანი დგას შენ უკან რომ გინდა არ გინდა რაღაცებზე დათმობებზე წასვლა გიწევს რა და მაგიტო ეს არაფორმალურობა რა ჩვენ ქართულ რეალობაში არსებობს რაღაცნაირად უნდა გადავზარდოთ ფორმალურობაში და მაგას ეხა ვერც სპორტსმენი იზავს და ვერც მარტო ფედერაცია და ვერც მარტო კლუბი ამას სჭირდება სახელმწიფო ნება და დააჯდომა შესაბამისი ადამიანების რომ ერთის მხრივ შეიქმნას ეგეთი უწყება სადაც შეგეძლება მიხვიდე და შენი უფლებები დაიცვა და მე ეგეთი უწყება რო არსებობს და იმის შიგნით კვალიფიციური ტიპები არიან იმის განცდაც გიჩნება რომ მე როგორც კლუბმა იცი რა იქ მომთხოვენ პასუხს და მოდი ხა სხვანაირად გავაკეთებ ამას და უფრო მეც დავთმობ უფრო მეც იმას ვიზავს სპორტსმენმაც უკვე იცის რომ კაცო აგერ ვარ საქართველოში ვარ ქართველი ვარ აგერ მივალ ახლა ინახე ერთი პრეცედენტული გადაწყვეტილებას და ერთი პრეცედენტული ასე რომ ვთქვა სტრუქტურაც რო შეიქმნას ეგეთი საკმარისი იქნება იმისთვის რომ მე ვიღაცებმა რაღაცების კეთება სხვანაირად დაიწყო ანუ აი ბოლოსკენას წავიდეთ ან თქვენ შენი ასე ვთქვათ თავარი რჩევა რა იქნებოდა ამ ქართული საკლუბო ფეხბურთის რომ აი მსგავსი უწყების შექმნა თუ აი პირველ აი შენ რო გითხრან რომ აი რასაც შენი ტყვი მოდი იმ ნაბის გადავდგომ პირველს აი რა იქნებოდა პირველი რაც გააკეთებ მერტმაქნას ეგეთი დღე მოვიდეს რომ ვიღაცამ რაღაცა მე კი არა ჩემზე ბევრად განათლებულ ადამიანებს კითხოს იმიტომ რომ მე ჯერ კიდე ბევრი რაღაცა მაქვს სასწავლი აქვს და კიდე წინ ვარ წასასვლელი მაგ დარგში, მაგრამ თუ კი ოდესმე მივლიან ამ დარგის მცოდნე ადამიანებთან და ვისაც ჩვენაირი გზა აქვს გავლილი, პირველი რასაც ეტყვიან ის, რომ დაჯექით და სტრუქტურულად გადაამუშავეთ ერთი ის კანონი, რაც გაგაჩნიათ, მეორე ის რა 90-იანების ხო, ის კანონი რაც არის, რომ რაღაცა შეღავათი მიცე ვიღაცას ან რაღაცა ბიძგი მიცე, რომ აქ შემოვიდეს და თანხა ჩადოს რა და გარდა თანხის ჩადებისა, ეს თანხის ჩადება მარტო ჩადება არ უნდა იმას თავის მაკონტროლებელი ორგანო ჭირდება, იმიტომ რომ ვინ რას და როგორ დახარჯავს. აი, ჩემთვის ახლა დღევანდელი ქართული კლუბები მარტივად რო ახსნა საჯარო სამართლის იურიდიული პირები უფრო არიან ვიდრე შპს-ები როგორც რეგისტრირებული არიან. როცა რაღაცა სახელმწიფოსგან ელოდები, მესმის რომ ეგ საჭიროა და მართლა ეგრე უნდა მომხდარიყო, როცა უნდა მომხდარიყო, მაგრამ ნაბიჯი წინ უნდა გადადგა და არა უკან და ჩვენ ნელა კიდევ უფრო უკან და უკან მივდივართ რა და ერთის მხრივ ეგ კანონის გადამუშავა, მე ის ორგანოს შექმნა რომ ამ სპორტსმენებს დაცვის განცდა გააჩნდეს და ეს დაცვის განცდა იმას გააჩენს რომ კლუბებიც რაღაცნაირად წინ წავლიან არა მარტო სამართლებრივ ნაწილში, არამედ მენეჯმენტის თვალსაზრისით, იმიტომ როცა შიში გაგაჩნია, რომ რაღაც შენი არასწორად გაკეთებული ესა თუ ის გადაწყვეტილება რაღაც გარკვეული თუნდაც სამართლებრივი თვალსაზრისით რაღაცა დაგიჯდება, მე უფრო სხვანაირად დაიწყებ მაგას რა და სხვანაირად დაიწყებ ფიქრს და აზროვნებას რა. და ერთის შენი აზრი მაინტერესებს ფონდთან დაკავშირებით, აი შენ რაც რა გამოცდილებაც გაქვს ესპანეთის იქნებ სხვა ქვეყნებში, აი რამდენად არის მსგავსი ასე ვთქვათ ფეხბურთის განვითარების ფონდი, რამდენად არსებობს, რამდენად ეხმარება ესე კლუბებს და ან საქართველოში რაც გვაქვს ეს რამდენად სწორი. არ არის მაგის საჭიროება, მაგრამ ხო გეუნები, ანუ იქ სხვა გზა ირჩიეს, იქ სახელმწიფო ადგა და სხვანაირად მიუდგა. სხვანაირი მართლობი, ის საერთოდ სხვა ეკოსისტემაა და სხვა არა, ესპანეთის არ გულისხმობა, ის ზოგადად ეხა რა მე რაც მინახია, გინდაც მაგის წესდება ანუ ყველას გონია რომ ამ ფონდის შექმნის მიზანი იყო ის რომ ქართული ფეხბურთი რაღაცა წინ წასულიყო. რეალურად მიზანი მე მგონია ექონათ რომ რაღაცა დამატებითი ბენეფიტი შეექმნათ და სტაბილურობა მოეტანათ. მაგრამ რაღაც გარკვეულ პერიოდში ეგ მოიტანა, მაგრამ მე ვიღაცებმა ეს კომფორტის ზონად აღიქვეს და გარდა იმისა, რომ კომფორტის ზონად იქნება აღქმული, ეს ფონდი არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ უმაღლესი ლიგის განვითარების ფონდი არ არის. რომ მარტივად რომ ნახოთ, ეხა მეც როცა თბილისი ეხა ძალიან ისაა რა, ყველაზე მეტად შეიძლება ნახო ეგეთი რაღაცები, როცა ქუჩაში გავხვალ ფეხბურთს ათამაშოთ მარტივად. ყველგან დაინახავთ მაგ ადამიანების და მაგ ორგანოს ლოგოს, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ ეგენი პროფესიონალურ ფეხბურთს აფინანსებენ სამოყვარულოსაც აფინანსებენ. თუ მაგ კუთხით შეხედავ, რა მიზანი ქონდა რომ ზოგადად ფეხბურთის წინ წამოწევა, მაშინ ადგები დაიტყვი რომ კიო, იმიტომ რომ ბევრ განმინახია სოფელშიც კი რომ ადამიანები მაგ ფულით დაფინანსებული ფორმით ფეხბურთს თამაშობდნენ. ანუ ის მიზანი რაც ქონდა მეტნაკლებად შეასრულა, მაგრამ ის რომ ეგ ემსახურება პროფესიონალურ ფეხბურთის სხვა დონეზე აყვანას, ეგ მაგისი არც თავიდანვე არ ყოფილა მე ეგრე მგონია მთავარი მოტივატორი თუ რაღაცა შეიძლება ყოფილიყო, მაგრამ ფონდია რა, ის ყველას ემსახურება. რამდენად უნდა არსებობდეს ეგ ცალკე საკითხია, მაგრამ რაც არის ეგ არის.
გასაგები. კარგი და ერთი თხოვნა მექნება კიდე ჩვენს მაყურებელს რომ დაუსვა შეკითხვა სასურველია საქართველოს ჩემპიონთან დაკავშირებული და ნებისმიერი სირთულის და პირველი სამი ადამიანი რომელიც უპასუხებს სწორად სიმბოლურად გადაეცემა ბურთის საჩუქრად. ჩემთვის ფეხბურთი ყოველთვის ემოციასთან ასოცირდებოდა და ეგრე იქნება ზესტაფონიდან ვარ წარმოშობით და არ დამოიწყდება ის გენიალური ემოცია რაც იმ ლეგენდარულმა ადამიანმა გვაჩუქა ერთის მხრივ ჯაბადულმა და მეორე მხრივ ჩვენი კლუბის პრეზიდენტმა, იმიტომ რომ ერთ-ერთი ადამიანი იყო ვიზიდაც გამიგია რომ გარდა საფეხბურთო თვალსაზრისით იმის იქეთაც ძალიან მაგრად ედგა გვერდში სპორტსმენებს და მგონია რომ მაგიტო ვიყავით იქ სადაც ვიყავით და სადაც ტრიალებდით რა და თუ გაიხსენებენ ყველაზე ემოციურ მომენტს რამაც აი საკუთარ თავთან ათქმევინათ რომ აი ეს ის რაღაცა სპორტია რომელთაც აი ჩემი ცხოვრების თლიან დროს ამას მოვახმარდი რა. გაიხსენონ ეგ ემოციური მომენტი, რამაც ეს სპორტი შეაყვარათ რა. ქართულ რეალობაში ხა თუ რა, ევროპულში ბევრი შეიძლება. ქართულ რეალობაში რა ყოფილა ეგ. კი ბატონო, მაშინ ნებისმიერი პირველი სამი ადამიანი, რომელიც აი ამ ემოციურ მომენტს ყველაზე რაღაცნაირად ემოციურად მოყვება. ხო. კი ბატონო. და ერთსაც მოკლედ კითხავ, თუ არის და თუ შეგიძლია თქმა, ფეხბურთელი, რომელიც ძალიან ცნობილი, ვის რამე კონტრაქტზე გიმუშავია. რა ვიხ, მაგის თქმის უფლება არ მაქვს, მაგრამ ეჭვება ხ ვინმე აქ უყურებდეს, მაგრამ ყველაზე ცნობილი ასე რომ თქვა, მინდა აი ძალიან გულით რომ მიხაროდა და რომ უყურებდი და ესე ვიღიმოდი იყო პიტარჩი, აი დიდ გუნდში რომ გადმოიყვანეს, ეთქი ამის კონტრაქტი ჩემი გაკეთებულია, მიმუშავია და ბედნიერად უყურებდი, იმიტომ რომ იქ ხო გეუბნებით ის კასტელია ბეკი არის, მაგრამ ის რო აიღო ალბათ რა ვიცი რა ერთ-ერთი საუკეთესო იქნება გინდა ესპანეთშიც იქაც იმხელა ფინანსური რესურსი, ამიტომ ერთი ეგ მახსენდება ყველაზე მეტად და დასამახსოვრებლად ვიზედაც მიმუშავია ასე რომ ვთქვათ რა. ძალიან კარგი. მადლობა სტუმრობისთვის და იმედი მაქვს რომ ახლოს მომავალში კიდევ რაღაცა შევხვდებით და უფრო რაღაცა სხვა კუთხით, იმიტომ რომ ხა მაინც რაღაცა ძალიან მარტივი, ბანალური, ზედაპირული ის გქონდა, იმიტომ რომ პრობლემაც ძალიან ზედაპირზეა და მეც იმედი მაქვს, მაგრამ რა ვიცი. უფრო კონტრაქტების განხილვაში შევალთ. ხო, მაგის გაკეთება ძალიან მარტივად შეიძლება, თუ რომელიმე საჯარო გადაწყვეტილება არ მეიქნება, ხთორე მე რო ჩემ საქმეზე ვილაპარაკო, არც სწორი იქნება და არც ეთიკური რა და. მადლობა. პირიქით, მადლობა თქვენ.